Tato Grigalașiuli, UK, soplio campionia, hucea cu arățele, am penalti moi pova, magari am bevihteva, BMG TV și Chuankiewicz, economica zeda business-e sau bar stan imponze, rom septembrie și impleția Dachkarda, augustul stan ședarebit, esma ciunebel, nulim telișudimete de procentul punctit metia, septembrie și augustul stan ședarebit, te jam și impleția amțile urcilor și tertmet nahevare procente și adchine. Sfatul este că როგორი მოქმედებს ეს ყველაფერი რეფინანსირების განაკვეთის თაობაზე, რომელზეც მორიგ შეხვედრას ეროვნული ბანკი სწორედ ოქტომბერში გამართავს, ნახოთ რა იქნება ამასთან დაკავშირებით. Მსოფლიო ბანკი რამდენიმე დღის წინ აქვეყნებს 2022 წლის მოსალოდნელ პროგნოზს მთლიან შიდა პროდუქტთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოს ეკონომიკის ზრდას ეხება და ნაცვლად 5.5%-ისა 8.8%-ზე აკორექტირებს წლევანდელ მაჩვენებელს, რაც ყველაზე მაღალი მაჩვენებელია, მინდა იცოდეთ, ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში. ასევე ცნობილი ხდება, რომ ჯანდაცვის სამინისტრო გადაავადა DRG modelis amokmedeba, tava DRG sistema საყოველთაო ჯანდაცვის მოდელზე გადასვლის შემდეგ სექტორში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ცვლილება იქნებოდა და ის ავადმყოფობებსა და პაციენტების დაფინანსების სახით საკითხს ახლებურად მოაგვარებდა. ეს პრობლემური საკითხია, რაც ხდება კლინიკას და სახელმწიფოს შორის და ამ თემაზე უფრო უცვლად გადაცემაში ვისაუბრებთ. SP Pharma მიიღო გადაწყვეტილება ქალთრული ლუდის კომპანიის 12.39%-იანი წილი 8 მილიონ დოლარად გაასხვისოს. ეს არის გაგრძელება მიმდინარე წლის აგვისტოს თვეში. PSP-ს განაცხადისა, რომ მართველმა გუნდმა გადაწყვიტა საექსპორტო პოტენციალის გაზდის მიზნით გააფართოვოს ფასწარმოების ფარმაწარმოების ნაწილი უკაცრავად და საქმიანობის კონცენტრირება სრულად მოახდინოს ფარმაცევტული სექტორის განვითარებაზე პროექტის ფარგლებში მომდევნო 2 წლის მანძილზე. PSP სრულად გამოვა მის მფლობელობაში არსებული არაპროფილური ბიზნესებიდან. აბა, საღამომშვიდობისა კიდევ ერთხელ. დღეს 9 ოქტომბერია. Forbes კვირა იქოქება, ეს BMG TV არის. ყველაფერი მზად არის საიმისოთ, რომ BMG-ს გუნდმა შემოგთავაზოთ კვირის მთავარი გადაცემა ბიზნესზე და ეკონომიკაზე. აბა, დავიკოქეთ. Ანკვირის ბოლოსკენ ყირიმის ხიდის საავტომობილო და სარკინიგზო მაგისტრალის საფეთქებამ ყველა ერთად კიდევ ერთხელ მიაბრუნა უკრაინისკენ, რომელსაც საკმაოდ ხელშესახები და ისეთი მდგრადი წარმატებები აქვს საომულო ომში რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ, რასაც ნამდვილად ვერ ვიტყვი ჩვენს ჩრდილოელ მეზობელზე, რომელსაც გარდა იმისა, რომ უჭირს საყოველთაო თუ ნაწილობრივი სამხედრო მობილიზების დაორგანიზება, მარტივია, აღმოჩნდა, რომ რუსები პატრიოტები მეტად არიან ტელევიზორებთან და ინტერნეტის სქერისას და ამას მოწმობს მილიონზე მეტი რუსეთის მოქალაქის მხრიდან სამშობლოს დატოვება და სხვადასხვა ქვეყნებში დროებით საცხოვრებლად თუ სამუშაოდ გადაბარგება. იმედია ეს მართლაც არის დროებით და მალე მოუწევთ უკან დაბრუნება რუსეთში, რომელიც დამარცხდება ამ აღვირახსნილ სამხედრო ავანტურაში, რასაც მშვიდობიანი უკრაინის მიმართ აგრესია ქვია. Რუსეთის მოქალაქეებთან დაკავშირებით საქართველოში გარკვეული ეკონომიკური სტატისტიკა უკვე გამოკვეთილია. სექტემბრის დასაწყისის მდგომარეობით საქართველოში ანგარიშები რუსეთის 60.000 მოქალაქეს აქვს გახსნილი და მხოლოდ დეპოზიტებზე 1.880 მილიონი ლარია განთავსებული. ცხადია, ეს ნაწილია მხოლოდ მათი, ასე ვთქვათ, ეკონომიკური აქტივობებისა საქართველოში, რაც ყველაზე მეტად მაინც ჩვენს სამშობლოში მოხმარების ზრდით გამოიხატება, რაც ათასობით მიგრანტის ყოველდღიურობას უკავშირდება, დაწყებული საცხოვრებლის ქირიდან და ქირაობიდან დასრულებული ფულის გადახურდავებით ყოველდღიური საჭიროებისთვის იქნება ეს კვება, თუ საყოფაცხოვრებო საშუალებების შეძენა იქნება ეს ჩვენებური ბარ-რესტორნების სტუმრობა, თუ არ ვიცი, შენაზენების გაკეთება ჩვენსავე,
სავაჭრო ცენტრებში. სხვა შორის შენაძენებში მიგრანტები ცხადია ჩვენში შედარებით დაბალი ფასების გამო, არც ტექნიკას და არც სხვა უფრო ძვირიან საშუალებებს ერიდებიან. ერიდებიან კი არა ნებისმიერი საავტომობილო სადილერო ცენტრს რომ მიაკითხოთ, შეშფოთებით მოგიყვებიან როგორ უწევთ უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე სხვადასხვა შეზღუდვების დაწესება, რომ არ შეიძინონ მათ ავტომობილები, რომელზედაც ისედაც ცოცხალი რიგია ქართველი მომხმარებლებისთვის, რადგან პანდემიამ თავისი ხნა და ავტოების წარმოება მსოფლიოში მარაგნაწილების დიდი დეფიციტის ფონზე მიმდინარეობს. ამ კვირაში კარგი ამბავი იყო ამის გახსენებაზე თბილისში, პორშეს ახალი ცენტრის გახსნა, რომელიც ჯერჯერობით ვერ მოინახულე და ესე შორიდან ულოცავ თეგეტას გუნდს და თემურ კოხოძეს ახალ მოსახლეობას და ისიც ვიცი, რომ მთელი წლის და მომავალი 2023-ის მანძილზე კიდევ ბევრ ღონისძიებაზე და სიახლეებით უმასპინძლებენ საქმიან საზოგადოებას. 30 წლის იუბილე აღნიშნეს ტიბისელებმა. ეს ერთი დიდი და მნიშვნელოვანი ქართული ისტორიაა, რომელიც აუცილებლად მოხდება ჩვენი ქვეყნის თანამედროვე ეკონომიკურ სახელმძღვანელოებში, როგორც მაგალითი ნულიდან დაწყებული ბიზნესისა 2-3 ათეული თანამშრომლით, რომელმაც 30 წლის თავზე შეძლეს და წინანდალში 10,000-ზე მეტ თანამშრომელს მოუყარეს თავი მთელი მსოფლიოდან ამ თარიღის აღსანიშნავად. სპეციალურად ამ თარიღისთვის მომხმარებლები გაფრთხილებულნი იყვნენ, რომ ტიბისის თანამშრომლები ფიზიკურად არ იქნებოდნენ ადგილზე ეს ერთი დღე და მომსახურებას მხოლოდ ონლაინ ციფრული სერვისებით მიიღებდნენ. BMG-ს სახელით ვულოცავ საქართველოს გამორჩეულ კომპანიას და გუნდს იუბილეს, მათ დამფუძნებელ მამებს და მმართველებს. აქვთ ბევრი სატრაბახოც, ერთმანეთის სამადლობელიც, რომ ერთმანეთის ატანაც და გატანაც ისევე აქვთ, როგორც ეს საქმის და მომხმარებელთა და პარტნიორ კომპანიათა საუკეთესო ინტერესებს შეეფერება. დარწმუნებული ვარ შემდეგ იუბილეზე ამის აღნიშვნას და უფრო ფართო საზოგადოებისთვის ტიბისის როლის და მნიშვნელობის გადმოცემა უფრო ხატოვნად მოხდება, მათ შორის მედიის ჩართულობითაც. ამ კვირაში ტიბისიმ ლონდონის საფონდო ბირჟაზეც კარგი შედეგები აჩვენა კვირეულის წრილში. ტიბისი PLC-ის აქციების ღირებულება ერთკვირიან წრილში 4.20%-ით გაიზარდა, შედეგად ბანკის ერთი აქცია 17.38% გირვანქა სტერლინგი ღირს. კომპანიის კაპიტალიზაცია ამატებით 40 მილიონით გაიზარდა და ამჟამად 958 მილიონ გირვანქა სტერლინგს შეადგენს. ბოლო სამ თვეში ტიბისის აქციების ფასი 37.5%-ით არის გაზრდილი. საქართველოს ბანკის BGO-ს აქციების ღირებულება 2.2%-ით შემცირდა, ამჟამად ერთი აქციის ფასი 9.4 გირვანქა სტერლინგია. რაც შეეხება მესამე კომპანიას, რომელიც ლონდონის საფონდო ბირჟაზე ვაჭრობს, ეს CGO-ა საქართველოს კაპიტალი, მისი აქციების ღირებულება 2.5% შეადგინა, 2.58, შედეგად 6 გირვანქა სტერლინგი გახდა ერთი აქციის ფასი. საერთაშორისო ენერგეტიკულ ბირჟაზე კი აღმასვლის მკვეთრი ტენდენცია ფიქსირდება. კერძოდ 24 საათში ბარელი ბრენტის ღირებულება კვირის ბოლოს 4.1%-ით კვლავ $98-იან ნიშნულზე გაიზარდა. WTI ქრუდის ფასი თითქმის 5.5%-ითაა გაზრდილი და კვირის ბოლოს ბარელზე $93 შეადგენს. რაც შეეხება რუსულ ნავთობს, ბირჟაზე ბარელი ურალსი $77-ად ივაჭრება. ერთკვირიან ჭრილში ზრდის ტენდენცია კიდევ უფრო მკვეთრია, საშუალოდ ნავთობი 16%-ითაა გაძვირებული. ენერგორესურსების ფასების ზრდა რამდენიმე ძირითად ფაქტორებთან არის დაკავშირებული. პირველ რიგში მიმდინარე კვირას ოპეკმა ნავთობის მიწოდების დღიური მოცულობის 2 მილიონი ბარელით შემცირების გადაწყვეტილება მიიღო, რამაც პირდაპირი გავლენა იქონია ბირჟაზე, რაც მოთხოვნა მიწოდების ძალიან მარტივი ფაქტორებით აიხსნება. მეორე საკითხი რუსეთ-უკრაინის ომია და პრეზიდენტ პუტინის მიერ ბირთვული იარაღის გამოყენების რიტორიკის გაძლიერება და ჟღარუნი, რაც კიდევ უფრო მეტად ამწვავებს შეერთებული შტატების მთავრობის შეფასებებით გამწვავდა და პრეზიდენტ ჯოზეფ ბაიდენის კვირის ბოლომდელი განცხადებას გახსენებთ, რომელშიც მან აღნიშნა პირდაპირ, რომ ესკალაციის შემთხვევაში შესაძლოა მსოფლიო არმაგედონის წინაშე აღმოჩნდეს. არმაგედონში ბირთვული ომი იგულისხმება, ცხადია, რომელიც კიდევ უფრო ხელშესახები ხდება ანალიტიკოსთა აზრით ყირიმის ხიდის ნაწილის აფეთქების შემდეგ.
სხვათაშორის 250 მეტრიანი ხიდის მონაკვეთი, რომელიც წინასწარი ვერსიით ტროტილით დატვირთული სატვირთო საფეთქების გამო გამოვიდა მწყობრიდან, დაახლოებით საღამოს საათებში ეს სახელდახელო რემონტის შედეგად აღდგა. Თუმცა ცხადია, ის არ იქნება ისეთივე გამტარუნარიანი, როგორც ეს აფეთქებამდე იყო. Ზარალი წინასწარი მონაცემები დაახლოებით 9 მილიონი დოლარისა იყო, რაც სჭირდებოდა ხიდის აი ამ კონკრეტული მონაკვეთის სულ აღდგენას. Ცხადია, ეს სამხედრო აქტი რუსეთისთვის ატარებდა უფრო სხვა მნიშვნელობას და დანიშნულებას, უფრო სწორად რუსეთის პრეზიდენტისთვის, რომელმაც ეს საჩუქარი მიიღო ვიღაცისგან, კვირას დილით, საკუთარი იუბილედან რამდენიმე საათში ამ ხიდის აფეთქების სახით. ისე სულ მსოფლიოს ლიდერებიდან 9 თუ 12-მა თორსტები ლიდერმა მიულოცეს პუტინის დაბადების დღე, მათ შორის იქნებოდნენ ცხადია ჩრდილოეთ კორეა, ზიმბაბვე, ბელორუსეთის პრეზიდენტი ლუკაშენკო, რომელიც თვეში ერთხელ მილიარდ ნახევარს გამოივაჭრებს ხოლმე დოლარებში პუტინისგან სესხის სახით, მაგრამ სამაგიეროდ დაბადების დღეზე ადგადა ტრაქტორი აჩუქა. გონი ტრაქტორი აჩუქა და კომბაინი არ არის, ტრაქტორია, თორემ როგორც იმ კეთილ ლექსშია, კომბაინზე პუტინის და მედვედევის ბადმინტონის თამაშის დროს ნელ-ნელა დგება. Da, ara, ese, bodiș, mă gobrebo, rače, e ha, Belarus, Belarus ma dama bnia, imitoro, isti ambavi macron, turketis im zgausat, isit kakanda mi usauleuši, anu inflaciji sahit, tumca turketis gan gan spavi, trumelis, srulat, srulat, a vise buri metode bi, trumelis, unikaluri metode bi, trumelis, inflacija, Lukašenko, Šenthovaši, mainz kolaperik ide u proga ugebarija, da man mašem de grad sa ბოლომდე ათრია თავისი მთავრობის წევრები სამთავრობოს ხდომაზე, უბრალოდ ადგა და აგრძელა ფასების ზრდა სამშობლო ბელორუსში. ვნახოთ რა გამოვა ამ ამბიდან, აი რაც შეეხება საქართველოს, ჩვენთან ძირითადში ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაზე მიდის ბაასი, ანუ სტატისტიკაზე, მაგრამ ძალიან ისეთი იშვიათი გამონაკლისის გარდა არ მიდის საუბარი რეალურ პრობლემებზე. Რეალურ პრობლემებზე, როგორიცაა ინფლაცია საქართველოში, რომელიც საკმაოდ ფრთხილად იწევდა უკან, და რამდენად დგრადი იქნება ეს უკან დახევა, ნახოთ. ეს დამოკიდებულია ძალიან ბევრ ფაქტორზე, განსაკუთრებით ნავთობის ფასებზე და ომის მიმდინარეობაზე უკრაინაში. როცა საქართველოში იშვიათ გამონაკლისებზე ვსაუბრობ, ინფლაციის პრობლემებზე საუბრისა, თავრობიდან ეს ცალსახად ვიცე-პრემიერი ლევან დავითაშვილია, ვინც ღიად უყურებს რეალობას თვალებში, ესეთი ვარდისფერი ლინზების დახმარების გარეშე, პარლამენტიდან კი გამოყოვდი კლავ ირაკლი კოუზანაძეს, რომელიც მთლად ამის მზა ხუთ პუნქტიან ფაქტორებს უგზავნის საზოგადოებას, იმავდროულად არის გამოსავალიც ინფლაციური წნეხის შემცირებისა, ცხადია ეროვნული ბანკის და მთავრობის აქტიური ჩართულობით. აქვე კიდევ ერთი ამბავი პარლამენტიდან, როცა ქვეყანაში ორნიშნა ეკონომიკური ზრდა და მთლიანი შიდა პროდუქტი 80 მილიარდს აღწევს, ოპონენტებისგან კრიტიკას ვერ მივიღებთო. აი ამას აცხადებს ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ზაზა ლომინაძე. ცხადია, ჩვენ არ წარმოვადგენთ ბატონი ლომინაძეს არც პოლიტიკურ და არც რაიმე სხვა სახის ოპონენტებს, თუ არ ჩავთვლით, რომ იმედია ახალბედა კომიტეტის თავმჯდომარეს და გამოცდილ პარლამენტარს აქვს ადეკვატური აქმა, თუ რა არის მასმედია ამ ქვეყანაში და ზოგადად. Თუმცა ჩემთან სამწუხაროდ დეტალური განხილვა პარლამენტში არ შემდგარა მაგალითად ისეთ საკითხებზე და დროა ამისი, რომ კლინიკების და სპეციალისტების ჩართულობით ცალკე საკომიტეტო მოსმენა დაეთმოს, რომ გავერკვეთ, ვინ ტყუის მოცემულობაში ბატონ კომიტეტის თავმჯდომარე, როცა მინისტრი ამბობს, რომ ციტირებ, როცა თვეების წინ მუშაობდით პროექტზე და ვაანონსებდით, რომ ოქტომბრის დასაწყისში მის გასამშვებლად, ანუ DRG-ს გასაშვებლად მზად ვიქნებოდით, მაშინ 100 კლინიკის ასოციაციის მომართვა იყო და გთხოვდნენ შევხვედროდით და სასწრაფოდ დაგვენერგა ეს სისტემა. დღეს გვაქვს მოცემულობა, როცა მიმდინარე თვეში 3 ოქტომბრიდან ვუშვებდით ამ სისტემას და ზუსტად იგივე ასოციაციისგან მოგვივიდა წერილი, რომელიც გვეუბნება, რომ სისტემის გაშვება იქნებ გადავავადოთ, როცა ჩვენ ყველანაირად მზადყოფნაში ვართ და შეგვიძლია მისი ამოქმედება იმ ვადებში, რაც სექტორისთვის დაპირებული ჰქონდა. ასევე მაქვს, როგორც ღრმად პატივცემული მინისტრი ბრძანებს,
იმავე ასოციაციის იმავე დღეს გამოქვეყნებული წერილი და აქაც ციტირებ, რომელშიც ორგანიზაცია განმარტავს, რომ მათ DRG სისტემების ამოქმედების გადავადება არ მოუთხოვიათ. წერილში ჩამოთვლილია 6 საკითხი, რომელიც ასოციაციის მოსაზრებით ტექნიკური პრობლემებია და სისტემა სწორედ მათი მოგვარების შემდეგ უნდა დაინერგოს. მიგვაჩნია, რომ წერილში ჩამოთვლილი საკითხების გადაწრის შემდეგ ტექნიკური თვალსაზრისით DRG-ით ოპერირება შესაძლებელი იქნება, წერს ასოციაცია. ფიქრობთ, უაღრესად მნიშვნელოვანია დანერგვამდე მოხდეს ყველა კომპონენტის გათვალისწინება, რისთვისაც საჭირო იქნება შესაბამისი დრო, რაც კლინიკებს მისცემს საშუალებას ცვლილებები შეიტანონ პროგრამულ უზრუნველყოფაში, რის გამოც სწორი იქნება პროგრამის იმპლემენტაცია დაიწყოს ზემო აღნიშნული საკითხების მოგვარების შემდეგ. ანუ საბოლოოდ საუბარი მასზე, რომ წერილის გაგება მოხდა ისე, როგორც ამისი აღქმა სურდა მხარეებს, ამ შემთხვევაში იმარჯვა სამინისტროს ლოგიკა, რომელმაც არ ან ვერ ისურვა გარკვეული საკითხების გადაჭრა, რომელიც პრობლემულია. პრობლემულია კლინიკებისთვის და ამ წერილობით აიწონა დაიწონაში, სადაც ზოგადად ამ ურთიერთობაში ძალიან ბევრი წერილია და საერთოდ არ არის სიხარული, ხომ არ ჯობს მებოდიში და ერთი კარგი საკომიტეტო მოსმენის დადება, სამინისტროთი ასოციაციებით და კლინიკებით, მით უმეტეს ეს კლინიკები ძირითადად მედიით აქტიურობენ, რასაც ასევე თქვენს გისურვებთ, მე მივმართავ კომიტეტის ახალ თავმჯდომარეს, რომელიც იმედია არ დაემსგავსება უწყების, ანუ სამინისტროს პირველ პირს, გულისხმობ მინისტრ აზარაშვილს, რომელიც მისთვის კომფორტულ მედია საშუალებებს მეტწილად ეს ტიპ პოლიტიკური ნიშნით არჩევს და თავს არიდებს სხვა ეთერებით კითხვების პასუხის გაცემას. სხვათა შორის, გარდაწყვეტილებებს შორის, რომელსაც მინისტრი აზარაშვილი აცხადებს, ეს ეხება ასევე 2023 წლიდან ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების დაფინანსების გაორმაგებას, რაც 50 მილიონი ლარი ხდება, და ეს თემა ეხება, მინდა გითხრათ, ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტები, რომლებიც ჩვენი მოქალაქეები ისედაც უფასოდ იღებენ აფთიაქებში. აი, რა სპექტრი ფართოვდება მედიკამენტების და რა იქნება გაორმაგებული ფასების ზრდის გამო, თუ რეალურად გაიზრდება ხელმისაწვდომობა სხვა მედიკამენტებზე მომხმარებლებისთვის, მეტი მაშინ გვეცოდინება, როცა ბატონი ლომინაძე გამართავს კომიტეტის ხდომას, სადაც იმედია გონიერი კითხვებიც დაისმება, ან ბატონი ლომინაძე და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები გამოვლენ კომფორტის მედია ზონიდან და დაიცავენ პარიტეტს ნებისმიერი მედია საშუალებისთვის. ერთი ამბავით, შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებების შემდეგ რუსთავში ერთი წლის განმავლობაში კანონის აღსრულების მოთხოვნით გარემოს დაცვით შესაბამის გადაწყვეტილებას ჯერჯერობით სხვა შორის მხოლოდ 4 რეგულირების ობიექტი ექვემდებარება. ეს არის კომპანია MN Chemicals Georgia, რუსთავის აზოტი და ასევე ელექტრონულ სისტემაში დარეგისტრირებულნი არიან კომპანია ჯეუსტილი და შპს Heidelberg Cement Georgia. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტში BMG-ს უთხრეს, რომ კომპანიების დარჩენილ ნაწილს მოწყობილობები შესყიდული აქვთ, გზაშია ან ადგილზე დამონტაჟების პროცესია და ჯამში უწყვეტი მონიტორინგის სისტემა რუსთავში 17 ობიექტმა უნდა დაამონტაჟოსო. და სწორედ ამ დეპარტამენტის უფროსი ქალბატონი ნელი კორკოტაძე გვეუბნება, რომ წლის ბოლოს ან მაქსიმუმ შემდეგი წლიდან მონიტორინგის სისტემა ყველა კომპანიას უნდა ჰქონდესო. ჩვენ ამ მიმართულებითაც ვაგრძელებთ თქვენთვის ქართულ საწარმოებზე სიახლეების მოწოდებას და ხო, ბარემ აქვე კიდევ ერთი სიახლე, რომელსაც დიდი ან იმედიანი პერსპექტივით ვერ უყურებთ. ანაკლიის სპორტს უკავშირდება ეს ამბავი, რაზედაც მთავრობის წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის განვითარებით და ამ პროექტით არაბეთის გაერთიანებული საემიროების აბუდაბის პორტების კორპორაცია დაინტერესდაო. ანუ საუბარია მთლად ADB Ports Group-ზე, აბუდაბის საამიროს დაქვემდებარებულ სახელმწიფო კომპანია ეს. Ну, მინისტრის თქმით, სახელმწიფოს დაკვეთით კომპანია MTBS-ი პორტის კომერციული დასაბუთების დოკუმენტს ხელახლა ამზადებს, რაც დაინტერესებულ ინვესტორებს წარედგინებათ. ლევან დავითაშვილის თქმით, ასევე სახელმწიფო გეგმავს შეარჩიოს საერთაშორისო იურიდიული კომპანია, რომელიც ახალი კონტრაქტის პირობების მომზადებაზე იმუშავებს. Ну, ჩვენი скеფსიზი ამ თემაზე უკავშირდება არსებულ დავას, რომელიც ანაკლიას კონსორციუმს და სახელმწიფოს შორის მიმდინარეობს და ეჭვმეპარება, რომ ნებისმიერმა ინვესტორმა, ვინც მიიღებს ან დაადასტურებს ინტერესს ანაკლიის მიმართ, გადალახოს ის წინაღობა, რომ ეს საერთაშორისო დავა
aris sahezia romel ger ar ger unda alba dasruldes da mkholot shemdgom albat ikneba shesazlebeli rom vezebot perspektivuli investorebi temashi romelis vaglakhrom ar gvaqs eksporti amokokili dghesdgeobit da dghesis ambavi albat 10 ger metat tsakvtsevda tsin arsebuli regionaluri gadalagebis fonze rotsa tvitmozraoba srulad itsvala mashrutebi da qvela უმეტესობა შუა დერეფნისკენ გადმოერთო, განსაკუთრებით შუა აზია აქტიურობს, რომელმაც არ იცი საწაიღო სპირთები იმ პირობებში, რომ თუ რაიმეზე იმუშავა სანქციებმა რუსეთის წინააღმდეგ, ეს რუსეთის ლოჯისტიკა და გადაზიდვებია. მებოდიში და ჯორივით დადგა რუსეთის ეკონომიკის ეს მიმართულება, ძეხორციელი არ ეკარება მათ დერეფნებს, დარკინიგზას იმის გამო, რომ დაზღვევიდან დაწყებული, დასრულებული რკინიგზით Da, გადამზიდავები ყველა და ყველაფერი შავ სიაში მოხდება ან მოხვედრის კანდიდატები ხდებიან. Ისე დღეში არიან ამ მიმართულებით, რომ ვერც მამაზე ციერიშვილით და ვერც ბოლო დროს მათკენ უკბილოდ მობრუნებული ილონ მასკი. ილონ მასკზე ცოტა მოგვიანებით, აი რაც შეეხება ქართველების აქტივობებს არაბეთისკენ და არაბებისკენ. აქ მირჩევნია გოჩა ჩხაიძეს და კომპანია ასკანელის მორიგი წარმატება გამოუყო, რომელიც დუბაიში გაფორმებულ გარიგებას და ახალ ქართულ რესტორან ტერასას ეხება, რომელიც ჩემი აზრით გაცილებით მეტია ვიდრე ქართული რესტორანი ან ტერასა ან სივრცე. მეც თავად გოჩა ჩხაიძე მოგვიყვება დუბაიში ასკანელების ქართული სახლის მორიგ წარმატებაზე და ხო, არა მარტო დუბაიში, ასკანელი მალე ბინას ალმატიშიც დაიდებს ყველაფერი დანარჩენისთვის. Ვიკამ ღებრიშვილის და გოჩა ჩხაიძის საუბრის ნაწილს მოუსმინოთ. Წინა კვირას ასევე ორ კონტრაქტს მოვაწერეთ ხელი. Ერთი ძალიან სასიხარულო რაფლსმა, ეს არის ერთ-ერთი უსერიოზულესი სასტუმრო დუბაიში, სადაც შეიხების ერთ-ერთი ძალიან საყვარელი ადგილია და ამ სასტუმრომ დაგვითმო მისი ძალიან კარგი ადგილი, შეიძლება ითქვას, ეს ფანტასტიკური ლოკაცია არის, ამას ვერ წარმოვიდგენთ, რომ მივახწევდით ამ მოლაპარაკებას, გავეყვანდით ბოლოში და ფაქტიურად რაფლს, სასტუმრო რაფლში იქნება მეორე სართულზე ჩვენი რესტორანი, ასკანელების ქართული სახლი. Da, სადაც ეს 260 ადგილიანი რესტორანია თავის ტერასებით და ძალიან საინტერესო ლოკაცია არის და ამ დროს ეს რესტორანი ფაქტიურად მუშა რესტორანია, სადაც არ გჭირდება დიდი ინვესტიციის გაკეთება და სტილისტიკა ისეთი არის, რომ ძალიან იოლად მოახერხებს გაქართულებას ამ რესტორნის. Da, დანადგარები და ეს რაღაც 4 მილიონი დოლარია ჩადებული ამ რესტორანში და ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ ძალიან პატარა ინვესტიციით წამოვიღეთ ეს ადგილი და პირველ 23 წლის 1 სექტემბერს გაიხსნება რესტორანი, სადაც იქნება ჩვენი ქართული კულტურა წარმოდგენილი, სიმღერა, ცეკვა, ასკანელი ტერასა საქართველოში. Ყველა მიცის ბათუმში ეს რესტორანი და ძალიან პოპულარულია თავისი კერძებით, ფილოსოფიით და ჩვენ არ გაგვიჭირდება სხვა ქვეყნებში საინტერესო ამ ქართული სახლების შექმნა. Მე ვფიქრობ, რომ ესეც დიდ პოპულარიზაციას გაუკეთებს ქართულ სამზარეულოს და ძალიან ბევრი ადამიანი სამუშაო ადგილი შეიქმნება აქედან წავიყვანთ გაზდილ, გამოცდილ კადრებს, სადაც გაუკეთდებათ, რა ვიცი, მაქსიმალური არჩევა, გადარჩევა ამ კადრებს და მოკლედ ვფიქრობ, რომ ესეც ერთ-ერთი საინტერესო ამბავია. Იგივე რამ მოხდა, ძალიან კარგი ლოკაცია იყო ჩვენს მიერ შერჩეული, ალმაატაში არის პირველი პრეზიდენტის პარკის წინ და ძალიან ესეთი საინტერესო ადგილი არის, ესეთი ლაქშერი, სადაც იქ ბუტიკებია, რაღაც საინტერესო ფერარის და რაღაც ლამბორჯინის და ეგეთი მანქანების და იქ იქნება
ჩვენ რესტორანი ასკანელი ქართულის ასკანელის ქართული სახლი ესე ქვია. Ანუ საამიროები და ყაზახეთი ორი ლოკაცია, სადაც ასკანელის რესტორანი იქნება წარმოდგენილი და წარადგენთ არა მხოლოდ ღვინოებს, კერძებს, არამედ იქნება ქართული კულტურის წარჩენის ცენტრი. Სრულ ვერსიას კიდევ ერთხელ ნახავთ. BMG TV-ს ადევნეთ თვალყური ინტერვიუს გოჩა ჩაიძესთან. რაც შეეხება ილონ მასკს, ხო, რო არ გამომჩეს, ეს საერთოდ ცალკე ისტორიაა, რომელიც ამ კვირაში ნამდვილად აღნიშნვის ღირსი გახდა. Რაც გეოპოლიტიკურად ეს ტვიტერის პოსტებით გააქტიურებულმა მასკმა უადგილო პოსტებით ჯერ საკუთარი კომპანიის კაპიტალიზაციის 10% დაკარგა, მერე მე კარგი ბიჭი ვარ და ტვიტერს 44 მილიარდად აუცილებლად ვიყიდიო და მოკლედ არც ამ კვირაში ისვენებდა აროგანტული მასკი, ეხლა ამთლად ბირთვული დაკოშმარებით არის დაკავებული ტვიტერზე. საბოლოოდ კი გამოჩნდა ჩვენი აზრით, რას უმიზნებს Tesla-ს და SpaceX-ის დამფუძნებელი, რომელიც გადავწყვიტეთ, რომ ერთგვარ ჩვენი ვიდეო ისტორია შემოგთავაზოთ და თავი მოუყარეთ ყველა ჩვენს და საზოგადო მოსაზრებებს მასკის ბოლოდროინდელ აქტივობებზე, ხო და გიზიარებთ კიდეც გიორგი თოლორდავას ვიდეო ანალიტიკის სახით. სოფლიოს უმდიდრესი მეწარმე ნამდვილად უცნაური სურვილებითა და გეგმებით გამორჩეული ადამიანია. თუმცა მისი 222 მილიარდიანი ქონება და წარმატება ცალსახაც ხატყობს იმას, რომ ილონ მასკის ქმედებების უკან თითქმის ყოველთვის დგას გარკვეული ლოგიკა და საღი აზრი, რომელიც მისი ბიზნეს იმპერიის გაფართოებაზე და მისი გავლენების გაზრდაზეა მიმართული. ილონ მასკის ამჟამინდელი სურვილი კომპანია ტვიტერის 44 მილიარდ დოლარად შეძენას უკავშირდება, რომელიც რეალურად გაცილებით უფრო ამბიციური გეგმის მხოლოდ მცირე ნაწილია. კომპანია ტვიტერი კალიფორნიაში ინოვატორი ინჟინრების ჯეკ დორსის, ნოა გლასის, ბი სტოუნისა და ევან უილიამსის მიერ 2006 წელს დაფუძნდა. ის რამდენიმე წელიწადში მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ სოციალურ ქსელად იქცა, რომელსაც 350 მილიონი აქტიური მომხმარებელი ყავს და მას ყოველდღიურად იყენებენ ოფიციალური სამთავრობო უწყებები, პოლიტიკოსები, ცნობილი სახეები და უმსხვილესი კომპანიები. ტვიტერის მთავარი უპირატესობა არა მისი ბიზნეს მოდელი, არამედ სოციალური გავლენა, რომელიც სტრატეგიულად გამოყენების შემთხვევაში შესაძლოა ყველაზე ღირებულ რესურსადაც კი იქცეს. ამჟამად ტვიტერი კომერციულად წამგებიანი კომპანიაა. მაგალითად, 2021 წელი კომპანიამ 221 მილიონიანი ზარალი დაასრულა, რაც ტექნოლოგიური კომპანიისთვის ნამდვილად უჩვეულო შედეგია. შედარებისთვის Facebook-ისა და Instagram-ის ფლობელი კომპანიის Meta Platforms-ის წმინდა მოგებამ 2021 წელს 39 მილიარდი დოლარი შეადგინა. სხვა სოციალური ქსელების მსგავსად, Twitter-იც შემოსავალს ძირითადად რეკლამების განთავსებით იღებს. თუმცა Facebook-ისგან განსხვავებით, მას გაცილებით უფრო ნაკლები წვდომა აქვს მომხმარებელთა პირად მონაცემებთან, რაც ტარგეტირებული და პერსონალიზებული რეკლამების შეთავაზებას მნიშვნელოვნად ართულებს. Სწორედ ამ მიზეზის გამო, დამკვეთებს ურჩევნიათ მარკეტინგზე გამოყოფილი ბიუჯეტი Facebook-სა თუ Instagram-ზე მიმართონ ვიდრე Twitter-ზე. აღსანიშნავია, რომ მარკ ზუკერბერგის ფავორიტი მარკეტინგის აგრესიული სტრატეგია და მონაცემების კომერციალიზაციის პრაქტიკა Twitter-ის ყოფილი გენერალური დირექტორისა და დამფუძნებლის ჯეკ დორსისთვის ყოვლად მიუღებელი იყო, რამაც დიდი გავლენა იქონია კომპანიის სტრატეგიაზე და სოციალური ქსელის ამჟამინდელ ალგორითმზე. წმინდად კომერციული თვალსაზრისით, ზუკერბერგის სტრატეგია ყველაზე ეფექტურია, რადგან ის კომპანიისთვის მაქსიმალური მოგების მიღებაზეა ორიენტირებული. ტვიტერის უპირატესობა კი, როგორც უკვე აღნიშნეთ, სოციალური გავლენაა, რაზეც ის ფაქტიც მეტყველებს, რომ პრეზიდენტები თუ მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი ადამიანები საზოგადოებასთან კომუნიკაციისთვის სწორედ ტვიტერს ირჩევენ. კომპანიის წარმატებისა თუ წარუმატებლობის შესაფასებლად ყველაზე ეფექტური ინდიკატორი სწორედ საფონდო ბირჟაა. 2013 წელს ტვიტერის აქციების ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე განთავსებიდან დღემდე კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია 23%-ით 40 მილიარდ დოლარამდე გაიზარდა, რაც თითქმის 10 წლიანი პერიოდისთვის უაღრესად იმედგამოცრუებელი შედეგია.
Საფონდო ბირჟაზე კომპანიის არასახარბიელო შედეგები სწორედ იმპაქტითაა განპირობებული, რომ Twitter-ის სტაბილური მოგების გამომუშავებას ვერ ახერხებს. Ინვესტორებს კი მენეჯმენტის სამომავლო გეგმების მიმართ სკეპტიკური დამოკიდებულება აქვთ. Მიუხედავად ზემოხსენებული პრობლემებისა, 2022 წლის აპრილში Elon Musk-მა Twitter-ის 9.2%-იანი წილი შეიძინა და ამით ის კომპანიის უმსხვილესი აქციონერი გახდა. Რამდენიმე დღეში კი მსოფლიოს უმდიდრესმა ადამიანმა Twitter-ის ხელმძღვანელობას კომპანიის 10%-იანი წილის 44 მილიარდ დოლარად შეძენის წინადადებაც შესთავაზა. Საბაზრო ფასთან შედარებით თითქმის 40%-ით უფრო ძვირად კომპანიის აქციების გაყიდვის ინიციატივას ბუნებრივია ინვესტორთა აბსოლუტური უმრავლესობა დასთანხმდა. Ხმის მიცემის პროცედურის დასრულების შემდეგ, Musk-ისა და Twitter-ის წარმომადგენლობას შორის ხანგრძლივი მოლაპარაკებების პროცესი დაიწყო, რომელიც რამდენიმე თვეში სრულ მასშტაბიან სასამართლო დავაში გადაიზარდა. Ივნისში Elon Musk-მა უარი განაცხადა კომპანიის შეძენაზე, რაც მისი მტკიცებით იმით იყო განპირობებული, რომ Twitter-ის წარმომადგენლობა ტროლებისა და ბოტების რეალური რაოდენობის შესახებ ინფორმაციას არ უზიარებდა გარიგების მხარეს. Მოგახსენებათ, სოციალური ქსელისათვის არაავთენტური მომხმარებლების რაოდენობას კრიტიკული მნიშვნელობა აქვს, რადგან ეს ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორია იმის განსასაზღვრად, რეალურად რამდენად ჯანსაღად ფუნქციონირებს სოციალური პლატფორმა. Ინვესტორებისთვის მიყენებული ზიანისა და გარიგების პირობების უხეშად დარღვევის გამო, Twitter-მა Elon Musk-ს სასამართლოში უჩივლა და აღნიშნული პროცესი დღემდე მიმდინარეობს. მიმდინარე კვირას Elon Musk-ა საჯაროდ განაცხადა, რომ ის ისევ მზადაა Twitter-ი 44 მილიარდ დოლარად შეიძინოს, თუკი მის წინააღმდეგ სასამართლო პროცესი შეჩერდება. Იურისტების შეფასებით, დავის გაგრძელების შემთხვევაში Musk-ი დამარცხებისთვისაა განწირული და სავარაუდოდ სასამართლო მას სოლიდურ ჯარიმასაც დააკისრებს და Twitter-ის შეძენასაც აიძულებს. Ბუნებრივია, ამ მოცემულობას აცნობიერებენ Musk-ის ადვოკატებიც. ამ კვირას გავრცელებული განცხადება კი შესაძლოა სწორედ ამ მარტივ ფაქტს უკავშირდებოდეს. Გარიგებაზე თანხმობა გარკვეულწილად Musk-ის მხრიდან კაპიტულაციის გამოცხადებას გულისხმობს. Თუმცა ისტორია ცხადყოფს, რომ Musk-ის მცირე ბრძოლაში დამარცხება თითქმის ყოველთვის მის ომში გამარჯვებაზეა მიმართული. Ივნისში Musk-ი ამბობდა, რომ Twitter-ის შეძენის სურვილი მას გამოხატვისა და სიტყვის თავისუფლების დაცვის გამო გაუჩნდა და ის მიზნად ისახავდა, რომ სოციალური ქსელი ჭეშმარიტად სამართლიან და თანასწორ საჯარო პლატფორმად ექცია. Ზემოხსენებული არგუმენტი რთულია სერიოზულად მივიღოთ და დავიჯეროთ, რომ პლანეტის ყველაზე წარმატებული ბიზნესმენი Twitter-ს მხოლოდ სოციალური სამართლიანობის აღდგენის მიზნით ყიდულობდეს და ამისთვის თითქმის 30 მილიარდი დოლარის ვალს იღებდეს, ვინაიდან 44 მილიარდი დოლარი ნაღდი ფულის სახით თავად Elon Musk-საც კი არ აქვს. Musk-ის რეალური განზრახვისა და ამბიციური გეგმის შესახებ ინფორმაცია საზოგადოებამ სწორედ ახლა მიიღო. Პლანეტის უმდიდრეს ადამიანს სუპერ აპლიკაციის შექმნა სურს, სახელწოდებით X-ი. Სუპერ აპის ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი ჩინური ტექნოლოგიური გიგანტის, Tencent-ის მიერ შექმნილი პლატფორმა WeChat-ია, რომელიც მილიარდამდე მოხმარებელს 100-მდე სერვისს სთავაზობს. SuperApp-ი სოციალურ ქსელს, საკომუნიკაციო პლატფორმას, ონლაინ მარკეტს, გართობის პლატფორმებს, ტაქსის გამოძახების სერვისს, რუკას და სხვა ასობით ისეთ აპლიკაციას თუ ფუნქციას აერთიანებს, რომელთაც ადამიანები თითქმის ყოველდღიურად იყენებენ. Super აპლიკაციას პრაქტიკულად ულიმიტო კომერციალიზაციის შესაძლებლობები აქვს, რასაც ცხადია ყველაზე კარგად სწორედ Elon Musk-ი აცნობიერებს, რომელსაც ამბიცია არა მარტო მილიარდერობაზე, არამედ ტრილიონერობაზეც აქვს. კომპანია Twitter-ი Musk-ის ამბიციურ გეგმაში საკვანძო როლს შეასრულებს. Სწორედ ეს იქნება ის ფუნდამენტი, რომელზეც აპლიკაცია X-ი დაშენდება. მოგეხსენებათ, სუპერ აპლიკაციისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია აქტიურ მოხმარებელთა დიდი ბაზა, როგორთან წვდომაც ტექნოლოგიურ გიგანტებს, უმსხვილეს ბანკებსა და სოციალურ ქსელებს აქვთ. Მაგალითად, მსგავსი მასშტაბის საერთაშორისო ბანკის შესაძენად საკმარისი კაპიტალი Elon Musk-ს არ აქვს. Apple-ის, Google-ის თუ Microsoft-ის შეძენა უბრალოდ გამორიცხულია. რაც შეეხება სოციალურ ქსელებს, კომპანია Meta და Zuckerberg-ი Facebook-სა თუ Instagram-ს არასოდეს დათმობენ. Twitter-ი კი ამჟამად ბაზარზე არსებული ყველაზე იაფი ალტერნატივაა, რომელსაც 350 მილიონი აქტიური მომხმარებელი ჰყავს და რაც მთავარია, ის საზოგადოების მხრიდან დობით სარგებლობს, განსხვავებით ჩინური TikTok-ისა. აღნიშნული ფაქტორების გათვალისწინებით შეიძლება ითქვას, რომ Elon Musk-ი თავისი სუპერ აპლიკაციისთვის ყველაზე ხელმისაწვდომ სოციალურ ფუნდამენტს ყიდულობს, რომელზეც მომავალში Tesla-სა თუ SpaceX-ის პროდუქტები დაშენდება. საბოლოო ჯამში ყველაფერი საკმაოდ მარტივ ლოგიკამდე შეგვიძლია დავიყვანოთ.
Elon Musk-ი თავისი არსითა და ბუნებით პირველ რიგში ბიზნესმენია, თანაც ექსტრემალურად წარმატებული. მისი Twitter-ი დაინტერესების მთავარი მიზეზიც სწორედ საკუთარი ბიზნეს იმპერიის გაფართოების სურვილს უკავშირდება და არაფერს სხვას. Დაკვირვებული მაყურებელი ბოლო კვირაებში შეამჩნევდა, რომ საქართველოს ბანკის ჯილდოებზე საკმაოდ ხშირად გიყვებით და არაერთზე. მათი პროექტები და ინვესტირებული უფრო ხშირად არის, მაგრამ არ ჯილდოებს უჩივით. მოკლედ, გამოცემა Global Finance-მა წელს ჯამში, ალბათ 23-ით, მთელი მსოფლიოს მასშტაბით საუკეთესო ციფრული ბანკები დაასახელა. Ogon dasakhela sauketiso tsifruli bankebi globalurat da regionalur tsilshi. Mat choris aris Sakartvelos banki, romelis sofrioshi sauketiso globalur tsifrul bankat dasakhovda momkhvareblebistvis da romats ghirseuli konkurentsia gauzia iset dit bankebs, rogorits ari New Yorkis ert-erti tsamqvani banki City, sofrioshi sididit meore sainvestitsio banki Goldman Sachs-i, dasavlet Evropis tsarmatebuli bankebi, mat choris ari Eurobanki da moklet tsxvebi. 2022 წელს Global Finance-ისგან მიღებულ ჯილდოებზე და ამ ჯილდოების საფუძველზე, ანუ უფრო ამ პროდუქტებზე სასაუბროთ, გადავწყვიტე ამ კვირაშივე ასევე შეგვეწუხებინა საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი, რომელიც უფრო მეც მოგვიყვება ამ თემაზე, თან გამომდინარე იქიდან, რომ მთელი კვირის განმავლობაში საკმაოდ უხვად იყო მისი კომენტარები ეკონომიკურ პოლიტიკაზე და სხვა თემებზე. არჩილ გაჩიჩილაძეა Forbes კვირის სტუდიაში და მე მას მივესალმებით. Სალამშობლობა. მოგესალმებით, სალამშობლობა. დიდი მადლობა. Ერთი ესეთი კითხვა. Ძალიან აქტიურია Global Finance-ი სოფლიოში და საქართველოში ცხადი. Და ჩვენ როგორც ბიზნესმედიას ხშირად გვიწევს მათი რელიზების გარჩევა, იქიდან ამონარიდების გაკეთება, რომელიც თქვენს ბანკს ეხება, სხვა საფინანსო ინსტიტუტებს და კომპანიებს. ამ ჯერზე იყო confuse ვერ ვიტყვი, მაგრამ ჟელობა ბიზნესმედიის გუნდში. Სათავეში იყო გამოტანილი გლობალური და რეგიონალური, უკვე ქართულად გადამაქვს არჩილ ყველაფერი და შემდგომ არის 5-6 კატეგორიად ჩასვლილი, სადაც გლობალურ, ასე ვთქვათ, ნაწილში არის მხოლოდ 4 ბანკი მოხსენებული, 3 სხვა ბანკი და საქართველოს ბანკთან ერთად. Ანუ რამდენად სწორი იყო ჩემი წარდგენაც იმავდროულად, იმიტომ რომ ამაზე ძალიან ისე ვიმსჯელეთ, ეს დაშორიშორებული თემებია ინსტიტუციურ იმის დონეზე და ამ ჯერზე 23-ით რა მოხდა და რისი აღიარება? წელს მართლა განსაკუთრებული აღიარება მოხდა, ანუ გლობალურ ნაწილში სულ არის 4 კატეგორია, რომელიც საიდანაც 2 მოიგო Citibank-მა, საუკეთესო ციფრული ბანკი, საუკეთესო ციფრული ბანკი იურიდიული პირებისთვის. ჩვენ მოვიგეთ საუკეთესო ციფრული ბანკი და აქ მარტო აპლიკაცია არ იგულისხმება, ციფრული ბანკი მთლიანობაში ფიზიკური პირებისთვის და მეოთხე კატეგორია იქ იყო ისლამური ბანკი, რომელიც შესაბამისად ჩვენ მაგ კატეგორიაში ასე ვთქვათ არ ვიცით. ეს მართლა დიდი აღიარება არის იმ ექსპერტთა ჯგუფის მიერ, რომელიც წვითავს ასე ვთქვათ გამარჯვებული ვინ არის. ეს ექსპერტთა ჯგუფი აფასებდა როგორც არა მარტო ასე ვთქვათ აპლიკაციას, არამედ მთლიანად ამ აპლიკაციაში ყველა პროდუქტს გაშლილს, რომელიც ჩვენ უკვე სრული შეთავაზება გვაქვს, საკმაოდ ფართო სპექტრი გვაქვს ციფრული პროდუქტების ჩვენ აპლიკაციაში და ასევე მთლიანად ამ ეკოსისტემას, ყველა სერვისებს, რომელიც არის წარდგენილი. ცალკე ამ თითოეული სერვისების წრილში ცალკე აქვს კატეგორიები და კიდევ ხო იქ არის განსხვავებული რეგიონალური და ამა თუ იმ პროდუქტში გამარჯვებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი მთლიანობაში ციფრული ბანკი ფიზიკური პირების გლობალურად ვიკენ მოხდა ჩვენი აღიარება. ეს ჩემთვის ძალიან სასხარულოა, ვინაიდან უზარმაზარი გუნდი, რომელიც ამაზე მუშაობს წლების განმავლობაში, იბრძვის, რომ გააუმჯობესოს და ჩვენ მომხმარებლებისთვის გახადოს ეს პროდუქტები საინტერესო. წეგანაც აღიარება, ხო, ნახე, აი იმაზეც მინდა პასუხის გაცემა, შეიძლება ცოტა უხერხულია, იმიტომ რომ გამარჯვებული ხართ ამ ყველაფერს, მაგრამ ჩვენ ვჯელობდით აი ამ თემის გარჩევისას და გარდა იმისა, აი გლობალურში ქართული ბანკები, ჩვენ ბიზნესმედია ვართ, გვიწევს ყველაფრის დაფორმა, მაგრამ თქვენ თლათ საბანკო სექტორი ხართ მთელი ამ წლების განმავლობაში. გლობალურ აითემში, რენკინგში, Global Finance-ის, რომელიც კარგად უყურებს ჩვენ ბაზარს, იყვნენ ქართული ბანკები ადრე დასახელებულები?
თუ ეს პრეცედენტულია? საკატეგორიებში იყვნენ, მაგრამ აი ესე მე არ საკატეგორიებში მუდმივად არიან. Და რაც ასევე ძალიან ხაზგასასმელია და მე მგონია რომ თლიანობაში ქართული მომხმარებელია გამარჯვებული, როცა რამოდენიმე ქართული ბანკი ამ კატეგორიებში კარგად ჩანს და ეს ძალიან კარგია. Მე არ მახსენდება მართალი გითხრა რომ გლობალურში ასე ჯამურად აღიარებაში ქართული ბანკი აქამდე ყოფილიყოს, ჩვენთვის ეს არის პირველი, მიუხედავად იმისა, საკატეგორიებში ბევრჯერ ვიყავით ხაზგასმული გამარჯვებულად, მაგრამ აი ეს თლიანობაში გლობალურად რომ ფიზიკური პირებისთვის ციფრული ბანკი საუკეთესოდ დავსახელდით, ეს მართლა აღიარება არ ველოდით, სხვა შორის არ მოველოდით ნამდვილად. ძალიან გაგვიხარდა და მინდა რომ მიულოცო ჩვენ 7000 თანამშრომელს რომ აი ამას რაც მიაღწია ბევრი შრომით და რუდუნებით, ასე ვთქვათ, ყველა პროდუქტის გაციფრულებით და გაუმჯობესებით. არჩილ, ჩვენი რამდენიმე კვირის წინანდელ ინტერვიუსო დავუბრუნდი. ეს გუნდი, მის ციფრული მიმართულება, მენეჯმენტი, სუპერაპისკენ მიდიხართ, თქვენ თემას ვაგრძელებ და რეალურად რასაც ახლა უყურებთ, რომ გავაერთიანოთ ეს თემა, უფრო მეტად გასაგებია მთელი ეკოსისტემა, რა დააფასა Global Finance-მა აი ამ აღიარებით. ეს ორად რო გავყოთ ფინანსური მომსახურების კომპანიები, არის ფინტეკები და არის ტრადიციული ძველი ბანკები. კი ბატონო. ფინტეკებს აქვთ როგორც წესი, მთელი სპექტრი პროდუქტების არა აქვთ, აქვთ რაც სამომხმარებლო სესხიან სხვადასხვა 2-3 პროდუქტი ძირითადი და ტრადიციულ ბანკებს არა აქვთ გაციფრებული მთელი სპექტრი, რაც მათ აქვთ. მე მგონი ჩვენ აღიარებული ვიქნით გამარჯვებულად, ვინაიდან განსხვავებით ერთი ან მეორე ჯგუფისგან, ჩვენ ფაქტიურად ტრადიციული ბანკი ვართ, რომელსაც სპექტრი პროდუქტების დიდი გვაქვს და ფაქტიურად ყველაფერი გვაქვს გაციფრულებული და კარგად გაციფრულებული და ეს დააფასა ჟიურიმ, რომ ეს კი არ არის შეზღუდული სპექტრში, ან ეს კი არ არის ნაწილია გაციფრული, ყველაფერი არის გაციფრულებული და კარგად არის ეს ხარისხიანად გაკეთებული. ჩემი აზრით, ზუსტად ასე გაკეთდა. შეიძლება ითქვას, რომ ბანკი რაღაცა ფორმით, აი ხათ კითხვა წამოვიდა, ყოფს არაციფრულ და ციფრულ შეთავაზებებს, ანუ რჩება ესეთი რაღაცა ბანკის ტრადიციულობიდან გამომდინარე? ყოველთვის არის პატარა რაღაცა ნარჩენები და ყოველთვის ხდება სრულად, ანუ ჩვენთვის ფაქტიურად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სრული გაციფრულება მოხდეს. როგორც ვთქვათ, ფილიალში მისვლა არ უნდა ჭირდებოდეს ადამიანს, იმის რო კლიენტი გახდეს. ფული ონბორდინგი, ციფრული კამერის ჩართვით, იდენტიფიცირებით, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ნებისმიერი სხვა პროდუქტის შეთავაზებით. სადაც კი ხდება აღმოჩენა, რომ რაღაცა დარჩა, სადაც ელექტრონული ხელმოწერა ვერ ხდება კონტრაქტის, ან ყოველთვის ეს პროცესია, მაგრამ აი 90%-ს ნამდვილად გადაცილებულები ვართ. არჩილ, ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში საუკეთესო დასახელება ბიზნეს მობილური აპლიკაციის. გასაგებია Global Finance-დან გამომდინარე ეს ცალკე ის არის. კი ბატონო, მაგრამ კატეგორია. ეს იყო უკვე ის ჩაშლა საბკატეგორიაში, სადაც კონკრეტულად ეს მიმართულება აღნიშნეს. გასაგებია. ჩვენთვის ეს პროდუქტი, რომელიც რამოდენიმე წლის წინ გაუშვით, ანუ აპლიკაცია ტელეფონზე ჩვენი ბიზნეს მომხმარებლებისთვის, არსებობს ინტერნეტ ბანკი ბიზნეს მომხმარებლებისთვის, რომლებიც ძირითადად არის მაინც ბუღალტრებისთვის, ვინაიდან გადარიცხვები ასე შემდეგ. მაგრამ მესაკუთრეებისთვის, ან საშუალო ან მსხვილი ბიზნესების ხანდახან არის, რომ გვაინტერესებს, თქვათ, მესაკუთრე თუ ხარ, გაინტერესებს რამდენი ფული გაქვს, რა ბრუნვა იყო და ასე შემდეგ. ამისთვის არის გაკეთებული მობილური ბანკი იურიდიული პირებისთვის და სულ სხვა ინფორმაციის წარმოჩენა ხდება და ეს იქნა აღიარებული, რომ აი ეს კარგად და სწორად არის აქცენტები დასმული ამ კუთხით. მცირე და საშუალო ბიზნესებზე საუბრისას, ამ თემაზე ხშირად ვაწუხებთ, უფრო დილაობი ზურა მასურაშვილს. ეს იყო საკითხი, რომელიც მასთანაც ერთად ძალიან ხშირად იხილება. მე მაინტერესებს მათი გადმოსახედიდან რა ტიპის ეკოსისტემაა შექმნილი, რომელიც აი ამ კატეგორიის ბიზნესებს ერგება, იმიტომ რომ ზურაც ამაზე გაუთავებლად საუბრობს და თქვენც წინა კითხვაზე პასუხისგაცემისას ზუსტად ეგ კომფორტი ახსენეთ. რამოდენიმე წელია, რაც საშუალო, მცირე საშუალო ბიზნესი ვაქცია დიდ პრიორიტეტად და მინდა ვთქვა, რომ აქ ფაქტიურად ძალიან დიდი ტემპებით მივდივართ. ერთ-ერთი რაც აღმოაჩინეთ რამოდენიმე წლის წინ იყო ის, რომ სისტრაფე გააწყვეტილებაში, ეს დადებითია თუ არ ყოფითი გააწყვეტილება უნდა მეწარმე ადამიანს, რომ იცოდეს რა უნდა გააკეთოს. ჩვენ მქონდა 20 სამუშაო დღე, ანუ ერთი თვე გქონდა ფაქტიურად, რომ პასუხი დაგვებრუნებინა იმის მერე, რაც მოტანილი იყო იდეა სრულად. რაც თავისთავად დროს მოითხოვს. ეხლა ეს დავიყვანეთ 5 დღემდე. ოკეი. ანუ ერთი კვირის განმავლობაში
როცა ინფორმაცია ძირითადი მაჩვენებლები პროექტს არის მოწოდებული, ჩვენ გეუბნებით კი თუ არა. Da, ეს არის უდიდესი კომფორტი ბიზნესებისთვის. Da, შესაბამისად, ანუ ჩვენი რაღაც საბაზრო წილი სადაც 20%-დან 32%-ზე ავიდა ამ 4 წლის განმავლობაში, რაც უდიდესი ნახტომი არის და მაშინ როცა მთლიანად ვითარდება, ასე ვთქვათ, ეს შეთავაზებები. Ეს მე მგონი არის ერთ-ერთი ასპექტი საშუალო ბიზნესის აღიარების და აი ამას ყველაფერს თან მოსდევს ფოკუსი იმაზე, რომ ჩვენ მომხმარებლებს რაც ჭირდება, იქ სისწრაფე იყო ერთ-ერთი მთავარი, სხვა კომპონენტებიც არის ბევრი და მუდმივად უსმენთ რა ჭირდება ჩვენ მომხმარებლებს და ვცდილობთ რომ ეს ავსახოთ ჩვენ პროდუქტებში. ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, ვაჭრობის დაფინანსებისთვის საუკეთესო ბანკი, თანთორგი, ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში. ნახე, ბოლო ინტერვიუში როგორც შესაძლებლობა ახალი რეალობებიდან გამომდინარე ნახსენები გაქვთ ლოგისტიკა. გადაზიდოთ. აი ეს ყველაფერი შექმნილი სისტემა, რაზეც ჩვენ საუბრობთ, რაც Global Finance-ისგან აღიარებულია Global Regional Donors-ეც. რამდენად ესადაგება იმ თემებს და ზოგადად ამ საჭრობის ხელშეწყობას, რომელსაც ასევე საკმაოდ აქტიურად აფინანსებთ. დღევანდელი პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, რაც ხდება ჩვენს ჩრდილოეთით, ეს საშინელი ომი, რომელიც მიმდინარეობს, ამ გამოიწვია უზარმაზარი ნაკადების გადმომისამართება სამხრეთ კავკასიის კორიდორში. ეს იწვევს მოთხოვნილებას ვაჭრობის დაფინანსების. ამის გარდა რუსული ბანკები ფაქტიურად ამოვარდნენ ამ ვაჭრობის დაფინანსებიდან და მგონია, რომ ძალიან კარგი პერსპექტივები ჩდება არა მარტო კორიდორის თვალსაზრისით, ლოჯისტიკურ სფეროში საქართველოსთვის და მოთამაშეებისთვის, ეს იქნება პორტები, რკინიგზა, სხვადასხვა ტიპის სატრანსპორტო მომსახურებები, მაგრამ ამასთან ერთად არის ფინანსური მომსახურება. მე მგონია, რომ ძალიან კარგად დაემთხვა ის, რომ მთელ რეგიონში მე მგონი აღიარებულია, რომ ჩვენი საბანკო სისტემა მართლა გამორჩეულია. და აი ამ სიტუაციაში მგონია, რომ ძალიან კარგი პოზიციონირება გვაქვს იმისთვის, რომ აი ამ სავაჭრო ნაკადებს კარგად მომსახუროთ. არჩილ, მადლობა მოგზაურობისთვის და წარმატებები. არჩილ გაჩეჩილაძე, საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი ვსტუმრობდა Forbes კვირაში, მადლობა მას მოგზაურობისთვის. ჩვენ ახლა ერთ საინტერესო სიუჟეტი გველის, რომელსაც მუდმივად ხარობთ. მე არა ვარ დარწმუნებული, ეს ბიზნესი არის თუ არა ხარდაჭერილი ან დაფინანსებული საქართველოს ბანკის მიერ, მაგრამ კომპანია GM Pharma-სთან ერთად გთავაზობთ კიდევ ერთი ქართული ბიზნესის შესახებ ისტორიას, მხოლოდ ქართულის რუბრიკის ბარგლებში, თვათ კახეთიდან და მირზაანიდან არის ეს ამბავი მონაგარი, ნიკო ფიროსმანის სახლ-მუზეუმთან გახსნილი პირველი ტურისტული ობიექტი ვილაჯიო, კომპლექსი, რომელიც 10 ეკომეგობრულ კოტეჯს, რესტორანს და ვერანდას აერთიანებს. განსაკუთრებული ამბავია ის, რომ ვილაჯიოს დამფუძნებელი 21 წლის სტუდენტი, რატი ტოკლი კაშვილია, რომელსაც ბიზნეს იდეის განხორციელება ოჯახთან ერთად დაიწყო და როგორ გამოუვიდა ეს ბიზნესი, ამას ახლა მარიამ იზორიას სიუჟეტში ნახავთ, თან რატის დავპირდით, რომ აუცილებლად მივაკითხავდით და აგერ ჩამოვედით კიდეც. მხოლოდ ქართულის წარმოდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. ეს ჩვენი დანიშნულების ადგილია. აქ ბუნება ყოველთვის ასეთია, თუმცა სეზონის შესაბამისად კიდევ უფრო მრავალფეროვანი. ვილსენ წამოსულების საათნახევარში ნიკო ფიროსმანის სოფელში, მირზაანში აღმოჩნდით. ადგილობრივებს თუ დაუჯერებთ, მხატვარ საკუთარი პატარა სახლკარი განსაკუთრებულად სწორედ ხედების გამო მოსწონდა. ეს ხედებია ეკომეგობრული სოფლის ვილაჯიოს შექმნის ინსპირაციაც. კახეთის ტურისტულ პოტენციალში დარწმუნებულმა ოჯახმა ნიკო ფიროსმანის სახლ-მუზეუმის მიმდებარედ ჯერ ერთი მიწა შეიძინა. შემდეგ მიხვდნენ, რომ მათი იდეისთვის ტერიტორია საკმარისი არიყო და მალე ობიექტის მშენებლობისთვის მეზობელ მდებარე მიწები შემოიერთეს. ბევრი სირთულე დაგხვდა წინ. თითქმის ყველაფერი ჩვენი ხელით გავაკეთეთ, აი ეს კოტეჯებიც ხო ნახავთ, მე დაათვალიერებთ. ქვაფენილია თუ რაც არის 80% თითქმის ჩვენი ხელით გავაკეთეთ, ჩემი შვილის და ამ 1-2 მეგობრის დახმარებით. Ну მოვედით აქამდე, რაღაც საფეხურები გადაუდგით, მივედით რაღაც გარკვეულ წარმატების ზღვარზე, არ უჩივით ახლა დღევანდელი გადასახედიდან 2-3 თვის გახსნილი გვაქვს ეს სიურცე და არ უჩივით.
Magram amas განვითარება და წისვლა სჭირდება, რა თქმა უნდა, წინ დიდი გზა გვაქვს. Მირზანის ხარეში განსხვავებული კონცეფციის მქონე ობიექტის გახსნის იდეა 22 წლის სტუდენტს ეკუთვნის. რაჭაში მოგზაურობისას გლემპინგ ობიექტები ნახა და იფიქრა კახეთის ტურიზმს ეს კონცეფცია უფრო მიმზიდველს გახდიდა. იდეა ოჯახს გაუზიარა და დაფინანსების წყაროების მოძიებაც დაიწყეს. ერთიანი ძალებით შეუდგნენ საქმეს, შედეგიც მიიღეს. Toklikishvilebis ojakhuri biznesi at cottage da restoranas moitsavs. Mteli chveni didi ojakhi, chemi meugles da es samive shvili da arzalis, ai chavdekit amis am twirtis sazidad ra mokled ro vtkva da, avitsi goni gamogviva. Ხშირად ახალგაზრდები რეგიონს ტოვებენ. ეს კი პირიქით, ის შემთხვევაა, როცა ახალგაზრდამ მხარი არ დატოვა რეგიონში ბიზნეს იდეაც განახორციელა და მეტიც. Ოჯახი თბილისიდან თითქმის სრულად კახეთში გადმოასახლა. Toklikishvilebi აქაურობის დატოვებას არც უახლოეს პერიოდში აპირებენ, რადგან ახლა შემოდგომის ტურისტულ სეზონს მასპინძლობენ. Შემდგომ უკვე დამსვენებელ ზამთარში, დათოვლილი კავკასიონის ხედი უნდა აჩვენონ. Უსასრულო არის ესე ვთქვა, რა ყველა ბიზნესი თითქმის და მით უმეტეს ეს ჩვენი სფერო ახლა რაც ავირჩიე და რატის დაუსვია შეკითხვა მზად ხარშვილო ამისთვის მეთქი რომ ჩავებათ ამ ბრძოლაში თუ მშვიდად გირჩევნია რომ რაღაც სამსახური გქონდეს ჭკვიანი ბიჭი ხარ და შენ ისედაც იცხოვრებ და ისედაც მაგრამ აირჩია რატომ რაღაც ეს გზა ალბათ ესე იყო საჭირო ალბათ გრძნობს თავის თავში რომ ამას თავს გაართმევს მოსწონს ეს საქმე პირველ რიგში და ალბათ გამოვა აღვეშინი არც ერთი სეზონის გაზაფხულიც იდეალურია ზამთარი ხო საერთოდ დახატულია მთელი კავკასიონი თოლით რო იფარება რაღაც ზღაპარი სანახავია და რა ვიცი აი ფიქრობ სიტუაცია გვაქვს ისეთი რომ ადამიანს თუ განმოხტვა უნდა მით უმეტეს თბილისთან საათნახევრის სავალზე ვართ თუ განმოხტვა უნდა სეზონი და დრო და განზომილება არა აქვს ჩვენ მხარეს Village startup-ია, რომელსაც გეგმები წინასწარ აქვს გაწერილი. ობიექტის ლოკაციაზე უკვე შემდეგი პროექტის განხორციელება დაიწყეს. Village-ის მალე სასტუმრო, ღია და დახურული აუზი დაემატება. განვითარებას არ ერიდებიან, რადგან სამთვიანი ოპერირების შემდეგ დამსვენებლისგან საჭირო უკუკავშირი უკვე მიიღეს. მხოლოდ ქართული წარმოდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. სამუშაო კვირის მიწურულს თეკედა ჯგუფში შემოვალმა Porsche-მ საზოგადოებას ახალი შოურუმი წარუდგინა. ამ ამბავზე ბევრს BMW-ს ეთერებში მერეს მოგიყვებით, მაგრამ იქამდე ჩემი საყვარელი ნაწილია ერთი კომპანიაზე მინდა მოგიყვეთ, რომელსაც სრულიად არაჩვეულებრივი გარემოს შექმნაში, ამ შემთხვევაში Porsche Service Center-ს გულისხმობ. მნიშვნელოვანი წვლილი აქვს შეტანილი. მე დარწმუნებული ვარ, ბევრი თქვენთაგანი იცნობს კიდეც კომპანია LG Solutions, რომელიც დამკვეთს მშენებლობის მენეჯმენტის სრულ სერვის თავაზობს. რაც გულისხმობს როგორც საკონსულტაციო მომსახურებას, ასევე პროექტების პროცესის მართვას, პროექტის განვითარების გეგმის შედგენას, ბიუჯეტის განსაზღვრას და ხარჯების დაგეგმარებას, სატენდერო პროცესის მართვა ჩამობატონო და პროექტის ვადების დანახარჯებისა და ცხადია ხარისხის კონტროლიც. კომპანია დამკვეთს ასევე პროექტირების სერვისაც თავაზობს, არქიტექტურული, კონსტრუქციული და საინჟინრო მიმართულებით. Socialis კომპანია არც თუ ისე დიდი ხანია, სულ რამდენიმე წელიწადია, რაც ბაზარზე გამოჩნდა. გუნდი, რომელიც ამ ბრენდის ქვეშ 2020 წლიდან გაერთიანდა, არის მრავალმხრივი და თან მრავალწლიანი გამოცდილებით შეკრული. და ამ გამოცდილებაზე მე მეც აღარაფერს დავამატებ, გარდა ერთისა, რომ კომპანიის თანადამფუძნებელი და მართველი დირექტორი სოსო პერიძე, რომელიც დღეს სტუდიაში ჩამოგვიერთდა Forbes-ელია, მოუყვები ამ ამბავს, იმიტომ რომ არის ისაც სამაყო ჩემთვის, ის 2019 წლის ელიტარული სიის Forbes-ის გამარჯვებულია და სწორედ წარმოების და ინდუსტრიის კატეგორიაში იყო გამარჯვებული, რაც ძალიან მახარებს და Forbes Query-ის დღევანდელ ეთერში როგორც მოგახსენეთ, LG Solutions-ის თანადამფუძნებელს და მართველ დირექტორს მასპინძლობ და პირველ რიგში სწორედ აი ამ ამბით მინდა დავიწყო, კარგი ამბები მოუტანია. Forbes-ის ელიტარულ სიაში ყოფნა სოსო თქვენთვის და ძალიან ხარობ რომ ეს არის ის მნიშვნელოვანი ნაბიჯი რომელიც გადა მინდა
მეტი იცოდეს საზოგადოებამ, გარდა იმისა, რაც შესავალში მოყევი კომპანიის შესახებ, რომელსაც ძალიან ბევრ პარტნიორთან აქვს უკვე ურთიერთობა ამ წლების განმავლობაში და საკმაოდ მნიშვნელოვანი პორტფელიც დააგროვა. Რა კომპანიაა და რასთან გვაქვს საქმე? საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მიხარია, რომ კიდევ ერთხელ მომეცა შანსი თქვენთან ერთად ჩვენს კომპანიაზე და ჩვენს საქმიანობაზე ვისაუბროთ. Რაც შეეხება 2019 წლის Forbes-ის ჯილდოს, მოხარული ვარ, რომ ეს დიდი პატივიც იყო და დიდი პასუხისგებლობაც და ამის შემდეგ მრავალი ის ამ წლების განმავლობაში მრავალ პროექტზე დავხარჯეთ ჩვენი ენერგია, მთელი ძალისხმევა იმისათვის, რომ კიდე მეტი წარმატებები შეგვექმნა. Რაც შეეხება უშუალოდ ჩვენს კომპანიას, LG Solutions, ეს გახლავთ მშენებლობის მენეჯმენტის კომპანია. Რაც გულისხმობს პროექტის დაწყების საწყისი ეტაპიდან მის სრულად განხორციელებამდე და უშუალოდ ოპერირებაში, ესე ვთქვათ, შეყვანამდე პროცესის სრულად მართვას. Ეს ეტაპები ბუნებრივია გულისხმობს წინასამშენებლო ეტაპსაც, რომელიც პროექტირების ფაზიდან იწყება, შემდგომ უკვე ხდება სატენდერო პროცედურები, შესყიდვის პროცედურები და ამის შემდგომ უკვე ბუნებრივია სამშენებლო ფაზა იწყება, რომელიც ტექნიკურ ზედამხედველობას და უშუალოდ ტექნიკურ მხარდაჭერას გულისხმობს. ერთ-ერთი ესეთი კარგი მაგალითი თქვენ ახლა რაც აღნიშნეთ, ეს წარმატებული პროექტი Porsche-ს ცენტრია, საერთაშორისო სტანდარტებით, Porsche-ს სტანდარტებით და გაიდლაინებით შესრულებული, რომელიც აი ახლა ხანს დასრულდა და გაიხსნა. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, რომელიც სრულად საწყისი ეტაპიდან ვმართეთ, თავიდან ბოლომდე სრული მენეჯმენტი განვახორციელეთ, რაც დაგვირგვინდა იმით, რომ აი ახლა საქართველოში, თბილისში გვაქვს ესეთი მაგარი შოურუმი. თუ ჩვენ ერთი სხივ სესო ავიღებთ Porsche-ს ცენტს, როგორც მაგალითს, სადაც ალბათ განსხვავება ადგილობრივი დამკვეთებისგან იქნება ის, რომ ეს ამას ალბათ ბჭყალებში ამძიმებდა Porsche-ს სტანდარტები, იქ ალბათ თითეულ დეტალზე იყო დარწმუნებული ვარ ყურადღების მიქცევა, რაც თქვენთვის უცხო არ არის, იმიტომ რომ უცხოელ დამკვეთებთან ხშირად გაქვთ ურთიერთობა. ნიშნავს თუ არა, რომ თქვენი კომპანია LG Solution არის ზუსტად იმ კომფორტის შემქმნელი დამკვეთისთვის, რომელიც ხშირად მოკითხვადია ძალიან აქტიურად ბაზარზე, როცა ყველაფრის მოძებნა თვითონ უწევთ, დაგეგმვაც თვითონ უწევთ, ხარჯის შედგენას თვითონ უწევთ, მოძებნა შესაბამისი საჭირო ადამიანების თვითონ უწევთ, ამ დროს როცა არსებობს შესაძლებლობა, რომ ეს ყველაფერი კონკრეტულ კომპანიას მისცე დაკვეთის სახით, როგორიც არის LG, და მათ მიიღონ ეს დაკვეთა და გადაწყვეტილება ბოლომდე შეუსრულონ. იქნება ეს კერძო დამკვეთი თუ კორპორატიული? ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანია იმ ადამიანებმა, ინვესტორებმა, ჯგუფებმა, ვინც სამშენებლო პროექტში ხორციელებენ ინვესტიციას, სწორად დაგეგმონ თავიანთი პროექტები თავიდანვე და ეს დაგეგმა მიანდონ პროფესიონალებს იმ კუთხით, რომ სწორი დაგეგმა არის, ესე რომ ვთქვათ, საწყისი იმისა, რომ პროექტი განხორციელდეს დაგეგმილ ვადებში ხარისხიანად და იმ ბიუჯეტში, რაც წინასწარ იქნება განსაზღვრული. მოგეხსენებათ, ბიუჯეტთან დრო ასევე პირდაპირ არის დაკავშირებული და თუკი ვთქვათ, პროექტი ან გაიჭიმა, ან ისე ეფექტურად ვერ წარიმართა, ეს ზედმეტ დანახარჯებთან პირდაპირ კავშირშია. ამიტომ ჩვენი გუნდი, ჩვენ გუნდში არსებული პროფესიონალები, რომლებსაც გააჩნიათ 15-20-25 წლიანი გამოცდილება, მათ შორის სხვადასხვა პროფესიის და სპეციალობის მიხედვით. დიახ, ბუნებრივია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გუნდში თავმოყრილი არის სხვადასხვა დისციპლინის სპეციალისტები, არქიტექტორები, მშენებელი ინჟინრები, ელექტრომექანიკური სისტემების ინჟინრები, ასევე ისეთი იურიდიული სპეციალიზირებული იურიდიული გამოცდილების მქონე ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერს, ესე რომ ვთქვათ, ერთ წერტილში უყრიან თავს და სწორ მიმართულებას აძლევენ იმისათვის, რომ პროექტი ეფექტურად განხორციელდეს. ეს მომიყევი თქვენი გუნდის შესახებ. მაინტერესებს შემადგენლობაც, პარტნიორებიდან დაწყებული, აღმასრულებული გუნდი დასრულებული, ვისთან გვაქვს საქმე, როცა LG Solutions-ს ვახსენებთ?
Diac, ჩვენი პარტნიორი, ჩვენ 4 პარტნიორი ვართ კომპანიაში, ახალგაზრდა ადამიანები, რომლებსაც ამ სფეროში საკმაო გამოცდილება დაგვიგროვდა და გადავწყვიტეთ, რომ უშუალოდ ის შევთავაზოთ ქართულ ბაზარს, რაც საკმაოდ დეფიციტური იყო წლების განმავლობაში და რასაც შეუძლია ესე რომ ვთქვათ, აციოს სტანდარტი ქართულ მშენებლობაში. Ამის საშუალებას ჩვენ გვაძლევს ის გუნდი, უშუალოდ სპეციალისტები, რომლებსაც 15-20-25 წლიანი გამოცდილება გააჩნიათ თავიანთ სფეროში და გარდა ამისა, ესე რომ ვთქვათ, ზურგს უმაგრებთ ასევე აკადემიური გამოცდილებაც საერთაშორისო უნივერსიტეტებში, ინგლისში, ამერიკაში და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა მიუახლოვდეთ იმ საერთაშორისო სტანდარტებს, რომლებზეც გვაქვს ესე რომ ვთქვათ, ორიენტირი, ევროპულ სტანდარტებს მიუახლოვდეთ და პროექტები მიიღოთ ისეთი ხარისხით, ისეთი ენერგოეფექტურობის, რომელიც ესე რომ ვთქვათ, ევროპაშია და იმ ქვეყნებშია, რომელშიც ხშირად დავდივართ. მენგონი პორშე მშვენიერი გამოცდილება არის ამ პორტალშიც და თქვენს ყოველდღიურობაში, რაც ალბათ რაღაც ბევრი სპეციფიური დეტალით იყო დატვირთული შესრულებისას დარწმუნებული ვარ. Diac bunebriuia, Porsche-ს გააჩნია თავისი guideline-ები, როგორც საინჟინო მიმართულებით, ისევე მოპირკეთების და სხვა ელემენტების კუთხით. Bunebriuia ეს არის showroom-ი, რომელშიც ადამიანმა უნდა პროდუქტი უნდა შეიძინოს და უნდა შეიძინოს უმაღლესი კლასის პროდუქტი, შესაბამისად ყველაფერი ისე უნდა იყოს მიწოდებული, რომ როგორც თვითონ პროდუქტს შეეფერებინა. თქვენთან შეხვედრამდე, მას შემდეგ რაც ცდილობდით მოგროვებას კომპანიის შესახებ ინფორმაციისა, თქვენი პორტფელიდან სახელდება სრული საპროექტო მენეჯმენტის ქვეშ მიღმა პორშეს ბიზნეს ცენტრისა ისეთი პროექტები, როგორიც არის ჰობი ჰესი, ბორჯომის მეორე ქარხანა, ტრაიპ ჰოთელ ბათუმი, წვანე კონცხი ბოტანიკო, ჩემო ბატონო, ეს არის უკვე შემდგარი და განხორციელებული პროექტები, თუ რა ეტაპზეა და რა ჩართულობა იყო. ასევე აქ იყო საუბარი დიზაინ პროექტების ნაწილში, ანუ კონკრეტული თემა, რომელიც ეხება ბორჯომის პირველ ქარხანას და ასევე ქიაჩელი რეზიდენს. ბატონო, მოგახსენებთ, ჩვენ ვმუშაობთ, ესე რომ ვთქვათ, სხვადასხვა ბიზნეს სექტორებისთვის. ეს გახლავთ როგორც სასტუმროების მიმართულება, ისე რიტეილი, იგივე პორშეს ცენტრის მაგალითზე რომ ავიღოთ, ასევე საწარმოო მიმართულება და გვაქვს ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელზეც უფრო დეტალურად მათ შორის ჩვენ საერთაშორისო პარტნიორზეც დეტალურად გავშლით. რაც შეეხება პროექტებს, რომლებიც თქვენ აღნიშნეთ, მათი განხორციელება მიმდინარეობდა, ესე რომ ვთქვათ, 2-3 წლის განმავლობაში. ეს გახლავთ ხანგრძლივი პროექტები და უმეტეს ნაწილის, ესე რომ ვთქვათ, ძირითადი ფაზები ჩახურულია, ხოლო ნაწილი კვლავ მიმდინარეობს. უშუალოდ საინტერესო და ესეთ მასშტაბური პროექტი გახლავთ ბორჯომის ნომერი 2 ქარხანა. ეს არის ერთ-ერთი მსხვილი და ვიტყოდი ყველაზე მსხვილი საწარმო საქართველოში, რომელიც სრულად ჩვენი მენეჯმენტის ქვეშ დაიგეგმა და განხორციელდა პირველი ფაზა, რაც გულისხმობდა უშუალოდ საწარმო კომპლექსის მშენებლობას. Და ასევე იგეგმება უახლოეს ხანებში იწყება მეორე ფაზა, რომელიც დამატებით, ესე რომ ვთქვათ, ბორჯომში დამატებითი, ესე რომ ვთქვათ, სასაწყობე და ადმინისტრაციული ცენტრები. მაგრამ პირველი ქარხანის დიზაინის თქვენი გაკეთებულია, სოსო? პირველ ქარხანასაც შეეხება, პირველ ქარხანაში რეკონსტრუქციის კუთხით მათ სურდათ სრულად ახალი საინჟინრო სისტემები აღჭურვა, რაც LSG Solutions-მა დააპროექტა. დიახ, ჩვენმა საინჟინრო გუნდმა დააპროექტა. თქვენ ახსენეთ საერთაშორისო პროექტები, მათ შორის პარტნიორების ჩართულობა ამ მიმართულებით, რას გულისხმობდით, თუ შეიძლება ეს ნაწილიც რო ჩამეშალოთ? კი ბატონო, აუცილებლად მოგახსენებთ, ჩვენ საქართველოში შემოვიყვანეთ, დავპარტნიორდით ნორვეგიულ 100-წლოვან კომპანია Multiconsult-თან, რომელსაც გააჩნია საუკუნოვანი გამოცდილება გვირაბების, ინფრასტრუქტურული სხვადასხვა პროექტების, მათ შორის განახლებადი ენერგიების მიმართულებით. ნორვეგიაში 90% ქარის ენერგეტიკის პროექტების მათი განხორციელებულია და ასე შემდეგ. ჩვენ მათთან დავპარტნიორდით და საქართველოში ერთად ჩავერთეთ ორ მსხვილ პროექტში,
ერთ-ერთი ეს გახლავთ ხობი ჰესის პროექტი, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი ფაზა ჩახურეთ, ეს გახლავთ გვირაბის ბურგვეთის სამუშაოები 6.5 კილომეტრი. GIG Energy-სთან ერთად. დიახ, GIG Energy-ს პროექტი გახლავთ და აქ ესეთი ყველაზე რთული და გამოწვევებით აღსავსე ფაზა განხორციელებულია, ახლა მიმდინარეობს უკვე სამოქალაქო მშენებლობის ნაწილი, ბეტონირების სამუშაოები და ელექტრომექანიკური სისტემებით აღჭურვა, რაშიც საკმაო გამოცდილება გაგვაჩნია ჩვენც და ჩვენს ნორვეგიელ პარტნიორებსაც და ძალიან მალე წარმატებით დავასრულებთ ამ პროექტსაც. რაც შეეხება მეორე ასევე ძალიან საინტერესო პროექტს, რომელშიც ჩვენ გავწიეთ ერთობლივად მომსახურება და აქ მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ როგორც joint venture-მა, ანუ ერთობლივი, ესე ვთქვათ, სოლიდარული პასუხისგებლობით გავწიეთ ეს მომსახურება, ეს გახავთ კორეული კომპანიისთვის ერთ-ერთ უმსხვილეს პროექტზე, წინა საპროექტო, წინა სამშენებლო, სატენდერო დოკუმენტაციის მომზადება, სახაშთაღრიცხვა და ასე ვთქვათ, ბიუჯეტის დაგეგმვის სამუშაოები ერთად განვახორციელეთ და წარმატებით ჩავხურეთ ეს ფაზა. შემდგომში უკვე ბუნებრივია სამშენებლო ფაზა დაიწყება და იქაც ერთობლივად გეგმავთ რომ განვახორციელოთ. და ეს ყველაფერი, რაც ჩვენ ახლა ჩამოთვალეთ სულ რამდენიმე წუთში, ეს ყველაფერი ხდება 3 წლის განმავლობაში, არასრული. დიახ, 3 წელი არ შესრულებულა ჯერ რაც ეს კომპანია დავაფუძნეთ და ბუნებრივია პირველივე დღიდან ძალიან აქტიურ მუშაობას და აქტიურ ესე ვთქვათ, ჩართულობა დავიწყეთ აქტიურად ამ ჩვენ პროექტებში, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, ამ მიმართულებით ძალიან დიდი მოთხოვნა და დეფიციტი იყო ქართულ ბაზარზე და მით უმეტეს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით შევძელით, რომ თავიდანვე მაღალი სტანდარტი დაგვეხვედრებინა ბაზრისთვის. თქვენ თან ერთად ამ გადაცემაში ამ შემთხვევაში ის უფრო ჩანაწერის ვერსიაა, იმიტომ რომ ადრე მოახერხეთ მისი ჩაწერა. ყოველს ასევე ასკანელის დამფუძნებელი და მართველი პარტნიორი და რამდენადაც ვიცი მათთვისაც სასტუმრო მიმართულებით ბატონი გოჩა ჩხაიძე ყავს ჩვენ სტუმრად ასრულებთ პროექტს. დიახ, ბატონი გოჩა და ასკანელი ჯგუფი ანხორციელებს საკმაოდ მასშტაბურ პროექტს ყვარელის რაიონში. ეს გახლავთ საკმაოდ დიდი კომპლექსის მშენებლობა, რომელიც მოიცავს სასტუმროს, საერთაშორისო ბრენდი Winham-ის სასტუმროს, ასევე სხვადასხვა ესე ვთქვათ ფასილიტებს. ეს გახლავთ საკონცერტო დარბაზი. სტანდარტების თემაა, Porsche-ს თავსაც უსა. უნებრივია Winham-ს გააჩნია თავისი სტანდარტები, guideline-ები და ამ სტანდარტების მიხედვით ხორციელდება ეს პროექტიც. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პროექტია, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი სტუმარ მასპინძლობის სფერო კვლავ ვითარდება და ჩვენც ამას ხარს უჭერთ. ჩვენი საუბრის ბოლოს რო წარმოვიდგინოთ რამდენიმე თვეში და ეს აუცილებლად მოხდება, ფაქტობრივად მიზეზები იყოს უფრო და მეტი, მე ვატყობ რომ მიზეზები უფრო მეტი იქნება თქვენი უფრო მალე მოსვლისა. რას უწესებთ პარტნიორები საკუთარ თავს იმ გეგმებიდან გამომდინარე, რომელსაც სახავთ უახლოესი თვეების ან წლების განმავლობაში იმ საკმაოდ რთულ ვითარებაში, როცა პროგნოზირება ან საკუთარი თავისთვის ამოცანების დასმა ბიზნესის განვითარებისთვის ძალიან გართულებულია. კი ბატონო, ჩვენ პირველ რიგში განვითარებაზე ვართ ორიენტირებული, მხოლოდ და მხოლოდ წინსვლა და ცოდნის და დამატება საერთაშორისო პრაქტიკების, ესე რომ ვთქვათ, დანერგვა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რასაც ჩვენ ვახორციელებთ პროექტირების მიმართულებით. თქვენ ახსენეთ ეს ჩვენი ეს მიმართულება. ჩვენ ვნერგავთ და ესე რომ ვთქვათ, წერთ სტანდარტს, ეგრეთ წოდებულ guidelines, რომლითაც ჩვენ გვინდა შემოვიდეთ ბაზარზე, შემოთავაზებით, რომ პროექტირება, როდესაც ხდება სხვადასხვა დისციპლინების, ეს არის არქიტექტურა, კონსტრუქციული ნაწილი, ინჟინერია, ეს მიმართულება მინიმუმ აი ამ სტანდარტებით იყოს მოწოდებული საპროექტო დოკუმენტაცია და ჩვენ ეს სტანდარტი შევიმუშავეთ კომპანიის შიგნით, უკვე აი ამ ყველაფერს თავს უყრით და ფართო საზოგადოებას ძალიან მალე გვინდა რომ გავაცნოთ, რომ შემდგომ ეს ალბათ გახდეს უკვე საჯარო და სამთავრობო სტრუქტურების ჯელობის საგანი დანერგვისთვის. სოსო, სწორად გაგიგეთ? იცით როგორ, თუ ეს იყოს საერთო სოლიდარული გაზიარებით. საერთო სოლიდარული გაზიარებისთვის, რომელიც ბაზარზე რაღაცა ახალ ვთქვათ, ახალ ნიშნულს, ახალ ესე ვთქვათ, თამასას დაამკვიდრებს და
ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თვითონ პროექტებისთვის, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში საპროექტო დოკუმენტაცია არის ხოლმე ის შემაფერხებელი ნაწილი, რაც პროექტებს ხელს უშლის სწრაფად განვითარებაში. Ეს პრეზენტაციაც საჯარო იქნება, გულისხმობთ ამ გაიდლაინებს და ასე. დიახ, ჩვენ გვინდა მოვიწვიოთ ყველა წამყვანი არქიტექტორი, ყველა წამყვანი მონაწილე ამ სფეროში და გაუზიაროთ ჩვენი ეს ნამუშევარი. Unebrivi am standardze mușaobne საქართველოში ესე ვთქვათ წამყვანი სპეციალისტები რომლებსაც ესე ვთქვათ იცნობს ქართული ბაზარი და დარწმუნებული ვარ ეს შეისის ხორცებს და გამოიყენებს ძალიან წარმატებულად ამ დოკუმენტს. ველი ჩეხმიანებას ჩვენც იქ ვიქნებით. დიდი მადლობა. აუცილებლად მოგიწევთ. მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა. სოსო ბერიძე, LSG Solutions-ის თანადამფუძნებელი და მართველი დირექტორი სტუმრობდა დღევანდელ ეთერს და ვიდრე სოსო ბერიძეს გავაცილებთ. Certi under certi C-ის კიდევ ერთ წევრს, აღონდ ეს უკვე შარშანდელი გამარჯვებულია, ახალგაზრდა პროგრამის წევრი და მოგიყვეთ. Მისი სახელია ვალერი კუფარაშვილი და ვალერიც ფორბსელია, ოღონდ ის 2021 წლის გამარჯვებული C-დან გახლავთ და ტექნოლოგიების კატეგორიაში შეარჩია ეპამ ჯორჯიას გუნდიდან სპეციალურმა ჟიურიმ. ახალგაზრდა პროგრამისტი ვალერი კუფარაშვილი ფორბს კვირას ობიექტივში. Ტექნოლოგიების მიმართ ინტერესი ყოველთვის მქონდა, მაგრამ მაშინ გამძაფრდა, როდესაც 5-6 წლის ასაკში მშობლების მობილურით პირველად დაუკავშირდი ინტერნეტს და მახსოვს, როდესაც ეს საერთოდ სხვა სამყარო აღმოვაჩინე, იმდენად მძაფრი ემოცია გამოიწვია, რომ მეც გამეჩნდა სურვილი რაღაც მსგავსი შემექმნა, უფრო სიღრმისეულად შემესწავლა ეს სფერო და ინტერნეტ აუდიტორიისთვის მეც მეთქვა Hello World. 12 წლის ასაკში დავიწყე პროგრამირების საბაზისო ცოდნის მიღება. ფაქტობრივად ინტერნეტის არ ქონის პირობებში, რადგან 4G ინტერნეტის დაფარვის ზონაში ვიყავი და შეუძლებელი იყო ვიდეო გაკვეთილების ნახვა ან რაიმეს ჩამოტვირთვა. სხვა სირთულე, რასაც იმ პერიოდში ვაწყდებოდი, იყო ქართულ ენაზე ამ ინფორმაციის სიმცირესთან დაკავშირებით, რისთვისაც მიწევდა ინგლისური სტატიების წაკითხვა, რა დროსაც გავიუმჯობესე ინგლისური ენის ცოდნა. 15 წლის ვიყავი, როდესაც სტაჟიორად დავიწყე მუშაობა LinkedIn-ში, იმ დროისთვის ყველაზე დიდ სტარტაპში საქართველოში. პროგრამირების მიმართულებით გავეღრმავე ცოდნა და მივაღწიე ამ ასაკში ფინანსურ დამოუკიდებლობასაც. დამსაქმებლის მხრიდან ძალიან დიდი რისკი იყო ამხელა ნდობის გამოხატვა ესეთი ასაკის თანამშრომლისთვის, რომელიც ფიქრობ, რომ გავამართლე, რადგან 5-წლიანი მუშაობის განმავლობაში, რა თქმა უნდა, წარმატებით გავიარე სტაჟირება, გავხდი ჯუნიორი და 5-წლიანი მუშაობის განმავლობაში LinkedIn-ში მუშაობა დავასრულე ტექნიკური მიმართულებით ყველაზე მაღალ პოზიციაზე. LinkedIn-ის შემდეგ 19 წლის ვიყავი, როდესაც Lead Software Engineer-ის პოზიციაზე დავიწყე გერმანულ კომპანიაში მუშაობა დისტანციურად. დეტალებზე მეტად ორიენტირებულობა, პროგრამირების ახალი მიდგომების სწავლა იყო ძირითადი გამოწვევა, ისევე როგორც ტექნიკური გუნდის ხელმძღვანელობა. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ჩავაბარე ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით ამ ფაკულტეტზე, მაქვს ბაკალავრის ხარისხი, გეგმა მაგისტრატურის გავლას და შემდეგ უკვე PhD-ს. 2020 წელს შეუერთდი ამის გუნდს. ჩემი განვითარება დაიწყო პირველივე დღიდან, როდესაც წარმატებით გავიარე ტექნიკური გასაურება და შემხვდა ისეთი კითხვებიც, რომელზეც პასუხი იმ დროისთვის არ მქონდა. აი ამ დროს დავიწყე უკვე ჩემ თავზე მუშაობა. Senior Software Engineer-ის პოზიციაზე დავიწყე მუშაობა, ხოლო მალევე გავხდი Resource Manager-ი.
ეს იყო სტრატეგიული ნაბიჯი ორმხრივი კარიერისკენ, რა დროსაც ვაგრძელებდი პროგრამირების თეორიული და პრაქტიკული ცოდნის გაუმჯობესებას და ამავდროულად მენეჯმენტის მიმართულებას წინ წამოვწია. ეპამიდან მუშაობდი მათი კლიენტის პროექტზე. ეს კომპანია არის ამერიკული საერთაშორისო კომპანია, ძალიან ცნობილი, რომელიც აწარმოებს სპორტულ ტანსაცმელს, ფეხსაცმელს და სხვადასხვა ინვენტარს. Ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი სიახლე, რაც კი ბოლო დროს მოხდა ჩემს ცხოვრებაში, არის Forbes 30 Under 30 სიაში მოხვედრა, რომელიც საპატიო ადგილს იკავებს ჩემს რეზიუმეში. ეს არის ერთგვარი დასტური იმისა, რომ სწორი მიმართულებით ვითარდები და დამატებითი მოტივაცია ამ გზის გასაგრძელებლად. Მოდი აქვე Forbes-ის ოქტომბრის გამოცემის ამბებსაც გადავხედოთ. Ახალი გამოცემაა, რომელიც უკვე გაყიდვაშიც იქნება ახალი კვირიდან სუპერ საინტერესო ამბების გადაკითხვა კვირით ჩვენს ტრადიციულ რუბრიკასთან და ახალ გმირებთან ერთად. სოფლიოს წამყვანე ბიზნეს გამოცემა Forbes-ი ერთგულ მკითხველს ოქტომბრის ნომრითა და წარმატების ახალი ისტორიებით უბრუნდება. Forbes Georgia-ს უახლესი ნომრის ყდაზე ამჯერად Apart Development-ის დამფუძნებელი ბექა ხოფერია, რომელიც ერთ წელიწადში მისი კომპანიის სამშენებლო მოცულობის 300%-ით გაზრდას გეგმავს. დროში გამოცდილი ბიზნეს ლიდერების გვერდით მკითხველი Forbes-ის 30 წლამდელთა ახალ თაობასაც გაიცნობს. ამჯერად გამოცემა წარმოგიდგენთ ახალგაზრდა მეცნიერებს, კულტურის ინდუსტრიაში და ტექნოლოგიებში ჩართულ ახალგაზრდებს და Forbes-ის რჩეულებს, რომლებიც დაუღალავი შრომით აღწევენ წარმატებას და ქმნიან ქვეყნის მომავალს. ქართული Forbes-ი ტრადიციას არც ამ ნომერში ღალატობს და ამჯერად ქართული საბანკო სექტორის რეიტინგს წარმოგიდგენთ. 68 მილიარდი ლარი, სწორედ ამდენია ქართული ბანკების აქტივების ზომა. ჟურნალის მეორე ყდაზე ლეო ინსტიტუტს და მის დამფუძნებლებს იხილავთ, რომლებიც კომპანიებს ასწავლიან, თუ როგორ გაუმკლავდნენ თანამშრომელთა არასაკმარის ჩართულობას. ჟურნალში ასევე გაიცნობთ ბესონ ამჩავაძის მოსაზრებას, თუ რა შეიცვალა 2022 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში. ამასთანავე ჟურნალში ალექსი პეტრიაშვილის ოპეცაც იპოვით, რომელშიც რუსეთის მიერ უკრაინის ტერიტორიების ანექსიისა და ბირთვული ომის საფრთხის შესახებ წერს. უახლეს ნომერში შეხვდებით ლევან ბერძენიშვილის მოსაზრებას ვეფხისტყაოსნის გმირების ეკონომიკურ პორტრეტებზე. ჟურნალის ბოლო გვერდები ტრადიციულად გიორგი ჭეიშვილის ძველი თბილისის ისტორიებს ეთმობა. ამჯერად ძველი თბილისის მკვლევრის ყურადღების ცენტრში ევროპული თვალით დანახული თბილისური აბანოები მოხდა. ჟურნალთან დაკავშირებული დეტალური ინფორმაცია ხელმისაწვდომია Forbes-ის ვებგვერდსა და სოციალურ მედია არხებზე. იკითხეთ Forbes-ი, საუკუნით გამოცდილი გზამკვლევი ბიზნესსა და ეკონომიკაში. SBC Barcelona-დან დაბრუნებული ლაშა მაჭავარიანი Forbes კვირას აი ამ ნაწილის სტუმარი და მასთან gaming-ის გლობალური ბაზრის ქართული კომპანიის ამბებს მოვიკითხავთ. SMH Global-ი 2016 წელს თავად ლაშა მაჭავარიანის მიერ დაარსდა და მას შემდეგ წარმატებით ოპერირებს. მინდა გითხრათ გლობალურ ბაზარზე აი gaming-ის და სპორტული მედიის მიმართულებითაც ამის დასტურია ისიც, რომ 2018 წლიდან SMH Gaming-ი წარმოადგენს უმსხვილესი აი gaming-ის ორგანიზაციის SBC სტრატეგიულ პარტნიორს და მის ექსკლუზიურ წარმომადგენელს აღმოსავლეთ ევროპიდან ცენტრალური აზიის ჩატვით. ჩემო ბატონო, მე არ მინდა ყველაფერი მოუყვე, ჯერ ბარსელონას ამბები უნდა მოვიკითხოთ, სადაც სექტემბრის მეორე ნახევარში SMH Global-ის თანაორგანიზებით კონფერენცია იყო და ამ და ბევრ სხვა თემაზე, თუ როგორ გაიზარდა ეს კომპანია აი ამ სულ რამდენიმე წელიწადში ჩვენ თვალწინ ამ მასშტაბებამდე, თავად ლაშა მაჭავარიანი მოგვიყვება. ბარსელონას კონფერენციაზე მინდა კითხო, საიდანაც ახლახან ჩამოვხედი, როგორ ჩაიარა და რა ხდებოდა საერთოდ იქ? ბარსელონას კონფერენცია იყო ძალიან წარმატებული. პირველ რიგში გამომდინარე იქიდან, რომ იყო უპრეცედენტო რაოდენობის დელეგატები, ანუ 6000-ზე მეტი დამსწრე ყავდა, რაც ამ ინდუსტრიაში, აი gaming-ის ინდუსტრიაში მსგავსი ტიპის სამიტებზე ევროპაში ფაქტიურად არ არის.
ასევე იყო განსხვავებული და განსაკუთრებული იმითი, რომ უკვე დავამატეთ კონტენტის მიმართულებით საკმაოდ სერიოზულად მუშაობდით, ბლოკჩეინის მიმართულება, კრიპტოს მიმართულება და მეტავერსის მიმართულება iGaming ინდუსტრიაში და დაუთმეთ საკმაოდ ასე ვთქვათ დიდი ყურადღება მაგ მიმართულებას და ასევე სტარტაპ აქსელერაციას მივაქციეთ საკმაოდ დიდი ყურადღება, მიექცა საკმაოდ დიდი ყურადღება. Așa, cu rădăcini mixeva, sunt sambo, nișnau som, hai am scoate să facă niște aromate în levir, am nevoie de gaming, tauri, am avut rău la lui Arian, scădem dăm gelobeni. Kibata, nu, nu, rahteba. Gigmeba, aira, formati romo. Formati ari, se se gheze, ari, tuton paneluri discusie, bir, am avut și sam panel ze, am avut rău la Arian, silevele, bir, ăla ți-am cuani organizații, de unde ai sinic nu i-am content. Și să vă amisat delegate, să se gheze, ucă sașo ale barom. Voismino, სხვადასხვა panelele vizgașe, mati discuția, ასევე ეძლევა საშუალება რომ ქონდეთ პირდაპირი კომუნიკაცია, ასევე გვაქვს სხვადასხვა ტიპის networking-ი, დაწყებული დინერებიდან გაგრძელებული სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები, სადაც უკვე უშუალოდ ეძლევათ იმის საშუალება, რომ ბიზნესზე ისაუბრონ პრაქტიკულ ენაზე და ნუ ამ ყველაფერს უკვე ეს არის ის networking-ის შესაძლებლობა. Ფორმის სტუმრობისას ბოლოს მახსოვს მითხარი, თუ არ ვწდები ამ ღონისძიებაზე, ეს უნდა გამართულიყო უკრაინაში? Ara, anu ese gi rogora. Ese aris ese gi esi qo esbisi Barcelona romelmats ga centralizira mteli Evropa. Anu es dagegmilot Barcelona. Es dagegmilot Barcelonashi. Chuen tu gaxsos gavaketet ese gi esbisi CIS konda Kievshi chatarebuli. Manamde konda digitali pandemii da gamundinare. Ki batono da fizikurat ikviqavit tsina tsels da sakmaud zarmatebuli gonizieba iqo da anu chuen gegmis mikhvedit is qovelzliurat unda gamartuliqo tumsa am tsels chuen miwiget gadaqveti chuen solidarobas utsqadet Ukrainas absoluturat shesamamisat am mimartulebashi miwiget gadaqvetileba miukhvedot imisa ro ეს საკმაოდ ცეთ ბიუჯეტთან არის შემოსავალთან ამ შემთხვევაში დაკავშირებული, რაზეც უარის თქმაც ანუ ისეთი მარტივი არ არის. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ არ ჩავანაცვლებდით სხვა ქალაქით, ველოდებით იმას, რომ დარწმუნებულები ვართ, რომ მომავალ წელს ამ ყველაფერს აუცილებლად გავაკეთებთ კიევში და უფრო დიდს გავაკეთებთ და უფრო მაგარს გავაკეთებთ. შესაბამისად დაპაუზებული არის გარკვეული ეტაპი, გარკვეული პერიოდი. თუმცა იმავდროულად ახსენე და SBC-ის ინიციატივით ეს კამპანია საუბარი არის Gaming Industry for Ukraine, რომლის ნაწილიც ხართ. კი ბატონო, იმიტომ რომ ნუ SBC-ც სრულ სოლიდარობას უცხადებს უკრაინას ამ სიტუაციაში, ძალიან ამაყივარ იმით, რომ SBC იყო სულისჩამდგმელი iGaming Industry for Ukraine კამპანიის, რომლის პარალელში საკმაოდ სოლიდური თანხის შეგროვება მოხდა ინდუსტრიიდან. აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველა კომპანიას ინდუსტრიიდან, ვინც თავის წვლილი შეიტანა და ასევე იმ ინდივიდუალურ პირებს ძალიან ბევრი ჰქონდა ინდივიდუალური შემოწირულობები ინდუსტრიაში მომუშავე ჩვენი კოლეგების მხრიდან და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მათ. კარგი. კომპანია არის საკმაოდ კარგად დაქოქილი და მოქმედებული უკვე შუა აზიაში, კონკრეტულად უზბეკეთზე, მინდა ეხლა კითხო. მიყვებოდი კიდევაც ეს ყველაფერი აჭარა სპორტთან პარტნიორობით მიმდინარეობს, თორთები 2 წელიწადს ხდება უკვე პერიოდი, ხო? კი, ესე იგი, მოგეხსენება და თქვენ გადაცემაში სწორედ ვისაუბრეთ ადრე იმასთან დაკავშირებით, რომ აჭარა სპორტმა მოახდინა სეტანტა ევრაზიის 100%-ი წილის ყიდვა, რამოდენიმე ხრის წინ, კი ბატონო, სადაც შედიოდა 13 ქვეყანა, დაიმატა უკრაინა, შემდეგ იყო უკრაინის საკმაოდ წარმატებული დილი, ნუ თუმცა ანუ ეს მოგეხსენებათ ახლა იქა ორი ვითარება. თუმცა პოტენციალს რო ხედავ უკრაინის ზნობ ამას და კი ბატონო და სულ საშკარა ჩადიხარ უკრაინაზე რა. კი, ნამდვილად თვითონ ანუ სეტანტა სპორტის, აჭარა სპორტის, ანუ ჩვენი კი ნამდვილად ანუ ძალიან დიდ ყურადღებას უთმობ და დარწმუნებულები ვართ იმაში, რომ ეს ყველაფერი ასე ვთქვათ ისეთ ლოგიკით განვითარდება, როგორცაც იმსახურებს. რაც შეეხება თვითონ უზბეკეთს, უზბეკეთის ბაზარი ძალიან დიდი ხა მოგეხსენება, აჯერ დიდი არის ვიდრე საქართველოს. უზბეკეთში იყო როგორი პრობლემა? უზბეკეთში იყო პრობლემა, რომ ლიცენზირებული კონტენტი და ლეგალური კონტენტი, ხო, იქ ნუ ფაირასის ასე ვთქვათ ნიშნული არის ისეთი, რომელიც სოფლიოში ფაქტიურად არ არის და წლების განმავლობაში ესე ხდებოდა. თუმცა ჩვენ მოვახდინეთ ის, რომ 2 წლის მანძილზე საკმაოდ ინტენსიურად მუშაობდით ადგილობრივ პარტნიორებთან ერთად, საკმაოდ ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი პარტნიორები ყავს თქვენ ჩვენ თვითონ უშუალოდ ქვეყანაში და ჩვენ მოვახდინეთ ის, რომ უკვე სეტანტა სპორტი ჩართული არის როგორც დიჯიტალში OTT პლატფორმაზე და აქვე გეტყვი, რომ უკვე ამ სეზონში დაიწყეთ, სეზონი დაიწყო, სპორტული სეზონი იწყება აგვისტოში, უკვე 250,000-ზე მეტი რეგისტრირებული უნიკალური იუზერი არის უზბეკეთში.
televiziis distribuția gaeșua, guac zalian didi gegmebi, romosac შენს გადაცემაში შემდეგ გაუზიარებ მაყურებელს, სხვადასხვა მიმართულებები და ეგ არის ის სტრატეგიული ბაზარი, რომელზე ჩვენ უყურებით და თვითონ ცენტრალური აზია აჭარა სპორტისთვის, სეტანტა სპორტის ჭრილში არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რეგიონი, სრული თანხმედრა გვაქვს აქ, ჩვენ პარტნიორობთ ყაზახეთში, ეხლა დავიწყეთ უზბეკეთი და შესაბამისად ძალიან დიდი გეგმებს ვამყარებთ ამ ბაზრებზე. ეს ქსელი რომელიც თავიდანვე ამბობდი, networking-ს ამ შემთხვევაში გულისხმობ, ეს შემოიფარგლება იმ არსებული 14-ია, ხო, ეხლა ქვეყანა თუ ეხლა როგორ არის, რომ აჭარა სპორტმა თავის დროზე რომ იყიდა სეტანტა ევრაზია, იყო 13 ქვეყანა, შემდეგ მოხდა უკრაინის ცალკე გებატონო M&A-ის პროექტი, ეხლა აჭარამ დალონჩა ასევე, ანუ სეტანტამ დალონჩა ამ შემთხვევაში უკვე ფილიპინებიც, ანუ ფილიპინებზე შევიდნენ. ჩვენ ასევე ფილიპინებში გვაქვს გარკვეული ტიპის პარტნიორობა და თანამშრომლობთ. Da, nu se tânta, tău își spune, anu agzelips, da. Izdeba da, maximul de asta mi-a tot dosis content era smasă. Carki, SMA chist, tachmareva. U profesorul modi este vitru. Chartuloba sportist harda ceraș. Amas coltis usom cansa cu trebuie at xasta. Aristuara raime ragaza programming is putut mai. Să își engani să ceilalba utra ma urebelso. Raz gegma mimartule. Ki batono, anu chven zalien mas shemdeg rats titon setantas operatsiebshi chavertet mravali tslis tsin makedan moqolebuli maksimalurat ritit shegvezlo gverchi vedekit kartul sports, kartuli sportis ganvitarebas iniciativebit, svadsva quradgebis datmobit, es qdeboda individualur doneze, kompaniis doneze, ar iqo strukturizirebuli. Tumca ეს არის ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ჩვენ ვიძახით, რომ გაუფრთხილდეთ ქართულ სპორტს, აუცილებლად უნდა გაუფრთხილდეთ. SMH-ში დღეს უკვე წარმოდგენილი არის SMH Gaming-ის და SMH Sport-ის მეშვეობით, SMH Sport-ს აქვს თავისი სხვადასხვა მიმართულებები, რომლის ერთ-ერთი ძალიან აქტიური მიმართულება იქნება უკვე სტრუქტურიზირებულად, კორპორატიულად ამ მიმართულებაში აქტიური ჩართულობა და მაქსიმალური მხარდაჭერა ქართული სპორტის, ქართველი სპორტსმენების, სხვადასხვა ინიციატივების, გულშემატკივრების, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. როგორც ერთ-ერთი მაგალითად შეგვიძლია ვთქვა, რომ არაჩვეულებრივი ინიციატივა ქონდა არველაძე ფაუნდეიშენს, ცოტა ხნის წინ, ყვარას თამაშებთან დაკავშირებით, რომელიც მათ გააჟღერეს, თავისთავზე აიღეს, ჩვენ დავაფიქსირეთ ჩვენი სურვილი, რომ დიდი სიამონები ჩვენ პატარა წვლილს შევიტანდით ამ პროექტში, მოხდა ჩვენ შორის ასე ვთქვათ შეთანხმება და ეგ არის თქვას ის ერთ-ერთი პროექტი, რომელშიც ჩვენ ჩავერთეთ. ესეთ პროექტებში ჩვენ თვითონ გვექნება ინიციატივები და ასევე აქვე ღიათ ვიძახი, რომ აბსოლუტურად ვზათვა, რომ ნებისმიერ ორგანიზაციას, ვისაც ექნება სურვილი, ჩვენ ვზათვართ, რომ შევამხანაგდეთ, თუ ეს მიმართული იქნება ან სპორტის პოპულარიზაციისკენ, ან რაღაცა საკეთილდებოდ. კარგი, და ბოლო კითხვა ესეთი მაქვს, როცა საუბრობთ SMH-ზე და მის წარმატებებზე საზღვარგარეთ და ამ საერთაშორისო პროექტებზე. ეს არის ცალსახად ქართული კომპანიის წარმატება საზღვარგარეთ. რა ტიპის ცოდნით გავდივართ და რა არის ის უნიკალური უპირატესობა, რამაც არსებულ პარტნიორებზე აღარ მინდა ამდენის ბევრი ვისაუბრეთ, მაგრამ იმ პარტნიორებში და უცხოელ სტეიკჰოლდერებში მოგვაპოვებინა ეს ნდობა. ანუ რა არის ის core თემა, რაშიც ხედავენ ლაშა მაჭავარიანის, მისი პარტნიორების და თიმის უპირატესობას, რაც მიზიდულობას ქმნის და ზრდის ინტერესს და ბიზნესს იმოდო. ბატონო, ძალიან საინტერესო კითხვა არის. ჩვენ ძალიან დაგვეხმარა ის, რომ iGaming ინდუსტრიაში საქართველოს აქვს საკმაოდ რესპექტაბელური სახელი. ტექნოლოგიურ მიმართულებებში, ბევრ მიმართულებაში, თვითონ ბიზნეს ცოდნის ასშემ. შესაბამისად უკვე დაპოზიციონირება from ასე ვთქვათ, from Georgia არის ძალიან ასე ვთქვათ, უცხო მათთვის მინიმუმ არ ვართ. მინიმუმ არ ვართ. თან მოგეხსენებათ, რომ ძალიან მსხვილი კომპანიები არიან დღეს საქართველოში, როგორც არის Paddy Power-ი, ხო, ნუ და შესაბამისად ეგ იყო პირველი. შემდეგი ფაქტორი ჩვენი ბიზნეს მოდელიდან გამომდინარე. იქნა გამომდინარე, რომ ჩვენ მოვახდინეთ რა, საბოლოო ჯამში ეგ ძველგადაცემებში გვაქვს მაგაზე ჩვენ მქონია საუბარი, ის რომ იდენტიფიცირებას ვახდენთ მოთხოვნას და მიწოდებას შორის. რა შეიძლება დღეს აინტერესებდეს რომელიმე ოპერატორს ან რომელიმე ინვესტორს და როგორ შეიძლება ამის მეჩინგი მოხდეს საერთაშორისო დონეს. Da, შესაბამისად, personificirebuli oferebis
მიტანა ორივე მხარესთან, ჩვენ თვითონ გვესმის ორივე მხარე, ასევე გვესმის. რას განსაკუთრებულ კომფორტს ქნის? კი ბატონო. აი ამ კომპონენტების ერთობლიობა. მადლობა და წარმატებები. მე ახალ წლამდე კიდევ ფერს გავიკებ სიახლეს. კი, კი, იქნება ძალიან იქნება ხო? კარგი, მადლობა. 9 ოქტომბრის Forbes კვირა. Უბრალოდ Forbes კვირის ეპილოგი არაფერს კონკრეტულს ამ კვირაში მომხდარს არ ეხმაურება, გარდა ერთისა. რომ გონია გჭირდება მეტი ასეთი ამბების გადმოცემა, რომელიც ჯერტი დაუმსახურებლად მიეცა დავიწყებას და მეორეს მხრივ ამ რაღაც ერთფეროვან ნაცისფერ გარემოს გააფერადებდა და იმას მაინც შეგვახსენებდა, რომ დიდებული წინაპრები ყავს თანამედროვეობის გამორჩეულ წარმომადგენლებთან ერთად. მოკლედ ეს ამბავი ეხება და გადმოცემულია საქართველოს ერთ-ერთი გამოჩენილი და დიდებული ქალბატონის მეცნიერის მზექალა შანიძის მიერ და ყვებიან, რომ ქალბატონმა მზექალამ ეს ამბავი ერთ-ერთი თბილისური ნადიმისა სუფრისას მოყვა, ну, რომელიც როგორც მერე ჩვენ ქალაქს ჩვევია, აიტაცა საზოგადოებამ. დარწმუნებული ვარ, ამ ვიდეოს ნახვისას ისეთების გამოჩნდებიან, ვინც იტყვიან, ოჰ, შანსი არ არის, არ იქნებოდა ამის მთქმელი ქალბატონი მზექალაო, მაგრამ ვინც ამ დიდებულ ქალბატონთან შეხება ჰქონია და აქვს, იცის, რომ უბადლო და მისრებული იუმორი მუდამ განუყოფელია და თამდევი მისი მკაცრი მონთხოვნი და პრინციპული ხასიათისა. მოკლედ, გასული საუკუნის 80-იანი წლებია და ქალბატონი მზექალა იხსენებს, რომ თბილისში სტუმრად იმყოფებოდა ბატონ აკაკი შანიძესთან, ქალბატონი მზექალას მამის დიდი მეგობარი, ცნობილი იტალიელი მეცნიერი და პოლიგლოტი ლუიჯი მაგაროტო. ხო და ერთხელ უნივერსიტეტის შენობიდან გამოსვლისას ლუიჯი მაგაროტო ქალბატონ მზექალას ეუბნება: ლიტერატურული ქართული ასე თუ ისე ვიცი და ეხლა სასაუბრო ენა მაინტერესებსო. ხო და იქვე უნივერსიტეტის ეზოში ცოტა ხანს გაჩერდნენ ლუიჯი მაგაროტო და ქალბატონი მზექალა. გავი არ გამოვიარეთო. და როგორადაც სტუდენტები ერთმანეთს მიმართავენ, აი ეს მითარგმნე ხოლმეო, მთხოვა ლუიჯი მაგაროტომ ყובה ქალბატონი მზექალა. არ გასულა რამდენიმე წუთი და ერთი სტუდენტი მეორეს ეუბნება: დამენძრაო. ეგრევე მომიბრუნდა ლუიჯი და მეკითხება: რას ნიშნავს ეს სიტყვა? დაიმნა აკაკი შაინძის ასული, შეწუხებულია უკანასკნელად ქალბატონი მზექალა, როგორ უნდა აუხსნა ეხა ლუიჯი მაგაროტოს აი ესეთი ვულგარული გამოთქმა რას ნიშნავს. ავდექი და ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა უთხარი, სულ ამბავს ნიშნავს მეთქი. არაო, ჯიუტად მეუბნება მაგაროტო, უფრო დამიზუსტეო, გონი კიდე რაღაცას ნიშნავსო. ავდექი და ყובה ქალბატონი მზექალა, უთხარი, რომ ძალიან ცუდი რამ დაგემართება ადამიანს, აი ის არის მეთქი. იმასაც ყובה ქალბატონი მზექალა, რომ შევატყე, რომ ბოლომდე არ დააკმაყოფილა ჩემანადგომა ლუიჯი მაგაროტო, მაგრამ შემეშვა და მეტი აღარ ჩამძიებია. გავიდა წლები, მეგობრებო, და 1987 წელიწადია. დიდი ქართველი მეცნიერი აკაკი შაინძე გარდაიცვალა. ну, дичир супалшორის ცხადია ქალბატონი მზექალაც იქ არის და მთელი საქართველოს მოზიარეა წუხარების, რომ აღესულა ბატონი აკაკი შანიძე და ერთ-ერთი პანაშვიდისაც ატყდა თურმე ჩურჩული არიქა შევარდნაძე მოდისო. ну, შემოვიდნენ სამძიმარზე მაშინდელი ცეკას პირველი მდივანი ედუარდ შევარდნაძე და უკან შევარდნაძეს ლუიჯი მაგაროტო არ მოყვება? და ყובה ეხა ქალბატონი მზექალა მომისამძიმრა შევარდნაძემ და შემდეგ ლუიჯი მაგაროტო მოვიდა ჩემთანო, დახარა და ესეთი მწუხარე სახით მეუბნება: ქალბატონო მზექალა, დაგვენძრაო. იცით, როგორც გითხარით, რაიმე მიმართება დღევანდელ ეპილოგს ნამდვილად არ აქვს Forbes კვირის დღევანდელ თემატიკასთან. უბრალოდ
საქართველოს საქმიანი საზოგადოების სახელით მინდა დიდხანს სიცოცხლე უსურო ქალბატონ ზეკალა შაინძეს და თხოვნა მაქვს თუ რაიმე შემეჟალა ამ მონათხრობის შინაარსის გადმოცემისას აუცილებლად შევატყობინეთ რომ გამოასწორო ეს შეცდომა და რა ვიცი იქნება ასეთი ისტორიების გახსენება მეტად შეგვაყვაროს ჩვენი სამშობლო და მისი საზოგადოება თორემ ისეთ ტალღაზე ვართ რომ ლუიჯი მაგაროტოს არ იყოს რომელსაც სხვათა შორის 2014 წელს დამსახურებულად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საპატიო დოქტორის წოდება მიანიჭეს მე მგონი ისეთ ტალღაზე ვართ რომ თუ რაღაცა ესეთი ამბებით არ გავიხალისეთ თავი მგონი მართლა დაგვეძრა იმედი არ გაგვიბრაზდებით ჩვენი ლექსიკისთვის ამ ეპილოგში თუმცა ამაზე მნიშვნელოვანია უსურვოთ დიდხანს სიცოცხლე და დღეგრძელობა ქალბატონ ზეკალა შაინძეს და მადლობა ყველაფრისთვის Forbes-ul era chiar dat rulebulia. Abia și-a hotărât.